ხო უნდა მაქვს ჩვენ გამოვწერებთან და ჩვენ შემოქმედებით ჯგუფთან რომ გეხვეწებით დაწერეთ კომენტარებში აი როგორ შეიძლება უშველო თავს და ამოვიგდო თავიდან აი ეს სიმღერა უტეპაპა იმიტომ რომ სამი თვია ხო მაგრამ ეგედიათ იმათ ამოვიგდებ თუ არა დაიწე არ კიდიათ იმიტომ რომ მართლა ძალიან ცუდად თორე დავდივარ და მე ამოგიგდებ ნო და პაპა უტე აი ამას და რამე მირჩიათ ადრე იყო ის ნეო ეხლა ეს და ნევ ერთი კვირა გასტანა და ამან უკვე სამი თვე რაც თამბაქოს თავი დაურავდა. არ გაინტერესებთ ეხლა ეს. ძალიან აინტერესებს, შენ არ აინტერესებს, თორე მე ვაინტერესებ. მოკლედ ბილი ბერკის ირლანდიურ პაპში ვარ და დიმამ როგორც იქნა მომწე საშუალება რომ გამეხსნა პირდაპირი რეპორტაჟი. ეს დაღლილი ვარ შემოედა. კოსტავა 77 სეტა და სეტე. და დღეს ჩვენი სტუმარია მამუკ მი ამიგო სოტერო. ეს რა დროს ხო ეხა ვინ არის? მამუკა კუკულაცი. ვარი კიდე კაი გაგახსედა შეჭი. ხანა შენ გავარ ვარ. მამუკა მიო სოტერო კერო პეპერო. პაპაპერო. ხო, მამუკა ბარსელონას ფანი, ევროპაში ესპანეთის ნაკრების გულშემატკივარი, სამხრეთ ამერიკაში ლა ბომბონერას ბინადრებს კომაგობს და მე მაგარ მინუსებში. ნაკრების გულშემატკივრებზე მე მოვყვები. მე მაგარ მინუსებში. უნდა მოვყვე. მე ვარ მაგარ მინუსებში. ბრაზილია. დაიწყე ხა უკვე რამდენია? მანჩესტერი. ეს ესპანეთი, ეგ არა, მიდი. ნაკრებებში ბრაზილია, პორტუგალია, ინგლისი და ხო ეს სამი ყავს. ანუ რამდენ ყველას ხომ აჯობა რონალდოს გამო პორტუგალია ვარ და მანჩესტერელი. ხანს შებეც. რაც ეგ მე არ ვითქოს ბოდიში. კრისტიანო რონალდოს გამო ვარ პორტუგალიაო და ხანს შებეცი თქო. ნანის გამო იყავი მე კრისტიანო რონალდო. ამას უნდა დაადო? არაფერი ვიტყვი. არა, არაფერს თუს არ დავა. ამოჭრი? ამოჭრია, ნუ და ამოჭრია. შენიღმული კაცია, შენიღმული. როგორ ახარ ეგ? მაყურებელს მივესალმები ჯერ. მადლობა მოწვევისთვის. თორე იმას ვერაფერს ისწავლე. და ნაკრების თემით დავიწყები რომ შენ ჩემ და არიყოფილ ხარ რა. მეც მიდი. დღემდე მყავს რაღაცები რომ აი მაგაზე წამოგაძახები. მე დროვე ხარ და რაღაც. ძრაზე. ბიჭო, მე 98-დან რომ დავიწყე ფეხბურთს უყურება. ზიდანის და ანრის ის ვიყავი რა, დიდი ფანი. ბარსელონას კომაგობა დავიწყე 19-2000 სეზონიდან. და უკვე ეს ზიდანი და ის ვიყვარდა ეხლა რა მექნა, უყურებდი. არაფერი რა. და ანუ 2000 ევროპა, 2002 სოფლიოს მივყვებოდი რა ნელ-ნელა და ეხლა ეს ესპანეთი კი მომწონდა ბარსას პონჩი, მაგრამ მაინც რო დაასრულა ზიდანმა 2006 ფინალი წააგო, იმის მერე ავბარგდი ესპანეთისკენ, მეტი ბარსელონელი სადაც იყო, ნუ მერე ნუ მესის მივხვდი რომ უნდა მოეგო სოფლიო, მერე მესის დავსდევდი ცალკე და ასე შერადასხმას ვაკეთებ ეხლა? რო შენ ფეხბურთი გიყვარს რა. მადლობა. ხო, მაკედანი ხება. რაღაცების გასაგონად. მაკედანი ხება. ეგ არის, როგორ შეიძლება მე ბრაზილიის კომაგი ვიყო და მესიზე ვთქვა რამე ვაფშე. საქართველოსია მარტო დროსი რონალდო ყრია მარტო საქართველოში გაიგონებ. არა თან მე ერთ არცერ ქვეყანაში არ იწია. ბიჭო, ორივეზე ისე აი განსაკუთრებით რონალდოზე ისეთი არგუმენტები აქვს თქო. აი რონალდო პროჯა გეგონება აი გუში ნახა და რამე. ჯერ ერთი რატო არის პროჭი კაცი ვიდეო კაი საქმე ცხოვრებაში გაკეთებული. ხო, აი ვერ ხვდები, არ იცი მაგის ცხოვრება. ორი შეიძლება მე ეს მირჩევნი ან ის მირჩევნი, მაგრამ ძალიან მაგარი მოქმედი არის იმდენი ამბავი აქვს. ბიჭო, ჯერ ის ისტორია მარტო ის გოგოები რო ეძება, ბიჭო, რესტორანი რო უყიდე, ეგ ხო ნაღდი ისტორია. ვის აწმევდა იქ რაღაცა. მომაგდავი ბავშვი რო გადააჩინა. არა, ეგ მაგებს აკეთებენ, კაი ხალხი არიან, ბიჭო, აი ვინც არის პროჭი, ისინი არ ვიცი. თქოა დედამ რო გავყიდით და ამითო ოპერაციას გადავიხდით და ფლიანად გადაუხატა ეგრევე. გარინჩას რო უჭირდაო, პელი არ ჩავიდაო, პელემ არ მიაქცია. დაგზალოაზე არ მივიდა პელემ არ მივიდაო. კი. ხო და ეგ უკვე სხვა რამეზე მეტყველებს. ხო ხვდები ხა გარინჩას რო ფიროსმანოვიტი პადვარში დააგდე, ისის დაუფასებელი მოკდა და ესეო. კი. და იქ პაბებში ეუბნებოდა რომ აქ დაჯექი და ხალხი შედიოდა ფულს აკეთებდა ეს პაბი და იმ ფულს უხდიდნენ და აჭმევდნენ და ასმენდა გარინჩა. რომლის ეხა ვიდეო ჩანაწერები გვაქვს ნანახი და რა ვიცი ეხა ფენომენი დახევარი ვისაც სიკეთის კეთება არ გიყავს. რას ფიქრობ ამ სოფლიოზე? ფორმატზე ზოგადად ფორმატზე წეგან შემოსვლამდე ვამბობდით ჩემპიონთა ლიგის ახალი ფორმატისგან განსხვავებით. სოფლიო ჩემპიონატი მგონია რომ ვერ გაამართლებს. იმიტომ რომ ისედაც ჯგუფურ ეტაპზე ახასიათებდა რა, მაინც არ იყო ისეთი მომაკვდინებელი თამაშები რა. ხარ არის საერთოდ. ხო, და ამდენი გუნდი და სოფლიოზე რომ მესამე ადგილოსანს გასვლის შანსი აქვს, ნუ გააია. თან რა არის? ხო, რაღაცა მე-16 ფინალი რომ და კონფერენს ლიგა არის, თუ აი წუწუნი განსაკუთრებით აი ფეხბურთში არ ჩვევია და არ მიყვარს ესე, მაგრამ აი რა არის რა ტეხავს. სოფლიო ჩვენც მოგვიტანეთ რა. მე-4 ფინალამდე მე მგონი გაგვიჭირდება. ნახე სოფლიო ჩემპიონატი ხო არის საოცნებო, რომ აი მარტო მოვხდი, გავიდე და თუ ყველა გადის და ასეთი ხელმისაწვდომია ყველასთვის და მარტივად გასასვლელია, აი რაგბის ახასიათებს ეგ რა. ვის? რაგბის. ცოტა ქვეყანა თამაშობს. ლაპარაკობ, ცოტა ქვეყანა თამაშობს რაგბს და გადის ყველა ლამის რა. ჩააპასე. ანუ საქართველოს
ნაკრებს კი არაფერს არ ვერჩი და არა, მესმის ხო, სწორად მიყავს. დაბალი ეშელონის ნაკრებს. უბრალოდ მასობრიობა არ არის. აი FIFA, არ ვიცი რა ქვია, მაგათ FIFA-ს ასე თქვა, რაგბის მმართველ ორგანიზაციას. ხო, რაც არის რა. ანუ არა აქვს ეგ მოთხოვნილება, რომ მას უფრო მასშტაბური გახდეს. არა, მოდიათ რა. თქვა რომ ფულიც არ არის. ხო, აი სამხრეთ აფრიკაში რომ საფრანგეთის ჩემპიონატი ჩატარდა. ხო. რაგბიში ხო გამორიცხულია, რომ საქართველოში ჩაატარონ ან რუმინეთში. გამორიცხულია. სოფლიო თასი შეიძლება არა, მაგრამ ახალგაზრდული ხო. და ანუ არ გეთამაშებიან ისინი, ზელანდია არ ჩამოვა, ასე შემდეგ. ეგ ნავსიც გატყვა. და იმაზე აი არ кайფო, ნახე, ხო და ფეხბურთი დაბრეტო რა არის, იცი? ბოდიში გამიწყდა აზრი ფეხბურთი პირიქით მეტი, ანუ ძალიან შვება მაგას. მეტია. ეს ნუ ამედარია ეხლა. ხო და ანუ შევა შთაბეჭდილება რომ არ უყვართ თითქოს ბიჭო, ანუ ძალით რატო უნდა გააფრთხილოს გოლის ამბავია. ნახე ყურასაუზი? არა. არა, მე თან ნახე მაინტერესებს. ყურასაუზ გოლი ნახე. ამხანაგურში ვიღაც გაუტანა 6-1 წააგეს თუ რაღაცა. შოტლანდია. გოლი გაიტანა. შოტლანდიას უგებდნენ ერთი დროს და სხვათა შორის მე კაცი გაუძევეს და მე წააგეს. აი იგივე 4-1. ანუ ჭიდაობდნენ. ჯანზე იქნებიან. ხო, ვერ ვიცან ვერავინ ეხა, მაგრამ გოლი გაიტანა, კაი გოლი შეერგეს. იგივე იმაში რა ქვია, აი წესები გინდა, აი ნაკრების ჯგუფების გაზრდა, ყველაფერი ხო ვთქვით, აი წესები გინდა. უყურებ აი ხა რეპორტაჟებს ვარ მიმყავს თამაში. მოხვდა ვიღაცას ხელზე რა. ყველა მიდის და ლაპარაკობთ რაზე, იცი რომ აი ამას ინგლისში დადებდნენ, გერმანიაში არიდება, იტალია ბიჭო, თქვათ რა ხელი. საჯების ბიჭო უხერხულობიდან რომ გამოვიდნენ, დგებიან და რა საკეთებენ, ისე ყოველი თამაშის მერე თითქოს აპდეიტებენ იმას წესებს რა, რომ თვითონ უხერხულობიდან როგორ უწერიათ წესები? ვერ кайფობ ეგეთ რამეს. წესები ისე უწერიათ, ჯერო ავიზ. ხო ბიჭო, მაგაში გარკვევა? ხო, რა დროს არის ერთხელ და ყველასაც მაზეობ რომ მე ერთხელ და როგორ ჭუჭუაზე კიდია რა, ფეხბურთზე ტოპ 3-ში შედის. ჩემთვის ვიგარია. მე თვითონ მიირთვე თავი ის დაილაპარაკებს, არ არის პრობლემა, შენ მიირთვი. წესებს რაც შეეხება, აი თამაშგარ ვენგერის. არა, ნუ რა. თამაშგარის წეს თუ შეცვლიან, არსენ ვენგერს აიდიაც აქვს. ძალიან ყოფილი ვიქნება მაგაშია. ოღონდ ისე არა, როგორც თლად ვენგერი ითხოვს. აი ეს ცხვირი რო ზლატანს წინ ქონდა და თამაშგარეს წევდნენ და ზლატანი ყველა ვარიანტში იქნება. ერთი კორპუსი. აი ტოტენჰემი სიტი თუ გახსოვს რო გააგდო პოჩეტინო გვარდიოლა. კი. ის სასწაული 5-4. იქ რო აგუეროს თამაშგარი გაუწიეს. ზურგით რო იდგა და ცენტრისკენ მიდიოდა და კუსლი რო ჩარჩა, კუსლის აი ეს რაღაცა. თამაშგარი ძველი რაც იყო, ერთი კორპუსი წინ იყო კარგი. მე თუ გითხავ რა. ან საერთოდ მოხსნან. უფრო მაგარი არ შეიძლება რომ სულ ახლა აუტი PlayStation ფეხითო კიდე ლევანდოვსკის ფეხის ზომა გაუზარდეს კიდე შარშან სოსიედადთან ეგეს. ეგრე ხო შეიძლება კაცო ახლა ხო როგორც მე. აი მე მგონი ახალი სეზონიდან თუ არ ვწდები. და სოფლიოზე შეცვალეს ახლა? სოფლიოზე თუ არ გაიქცევი სტადიონიდან? სოფლიოზე მეტ ნაკლები შეება გუნდი. ის 8 წამის წესის კაია, მე კარებlo უნდა შეიყვანოს. მაგას ვეთანხმები ყველაფერს, მართლა ოღონდ. მე მაგაზე მახსენდება. ერთი წუთი ვერ შემოხვალ, ტრამვირებული რო გავადა ასე ეგეთი რაღაცა. არა, კაი, ამიტომ თამაში არ მოკვდება რა. მაგაზე მახსენდება სულ ესპანეთი ირანის თამაში იყო მსოფლიო ჩემპიონატზე რუსეთში რო იყო ხო? ეგ ესპანეთის ნაკრები არ მეყვარს. აჰა, ვინ არ გიყვარს? ეგ ესპანეთის ნაკრები 18-ის. არა, ეგ ესპანეთის ვის უყვარს მეც არ. სოფლიო ჩემპიონატზე ყველაზე სულ თამაში, იცი რომელი მაგ? რომელი? ძალიან დიდი ხნის წინ რომელი წელი იყო ოკეი, მან შემძულდა. ავსტრია გერმანია. აა, ერთით გაუტანა გერმანიამ და მთელი თამაში ცენტრში იდგენ ტიპები. ეგენი ევროპაზე ხო შევთვრენ ერთმანეთს. არა, ეგ ნუ ეგ. ალაკმარო გაუტანა. ამაზე ხო, ამაზე ვიძახი რომ აი ეს გააკეთეს შეგნებულად რა, რომ ტიპები იდგენ და აგურავდნენ და მოდი ხა ყვარაზე ამ ფინალზე გადავიდეთ. იმიტომ რომ აუ თან რა შეიძლება მოხდარიყო ჯერ დამტრეული გაიხეხა იქ რაღაცები. ო, ფეხი რო ვნახე? არა, თავიდან რო გაიყარა. სადიშო ვარ, აი შო. ეს გინება დავიწყე, ბიჭო. მაგრამ თან გიჟი ხო არ იყო ეს გაეყვანა. თან Facebook-ზე ეგრე და ეგრე წამოვიდა გინებები რა. ინტერნეტზე ალბათ შეუვარდნენ ქართველები შენიდე და ფინალამდე რა ნახევარფინალი მოვაყოლოთ, იქ იყო მიუნხენში. და მივყვეთ ფინალამდე, საოცრება ნახა ბუდუს დუბლი და ეგეთი დამთხევა. ბუდუ მე ვერ ფაილი და სადაც დავიჭირეთ. რო დაიმთხვა თამაში, ეგრევე ცოტა ადრე ავიღეთ ბილეთები და რომ ბუდუ რა, ვის ქონდა ეხა იმედი რომ ეგ მოხდებოდა. არა. პირველი გოლი რო ქონდა, პირველი გოლი რო გაიტანა, ანუ ვერ მივხვდი ვინ იყო უცებ ეხა რა. ვიზუალურად მეორე ფორვარდიც გავდა ბუდუს და ბუდუა და აუ არ იქა და მეორე გოლზე აი აქეთ ვიჯექით რომ ჩამოიარა და რა შვება მეთქი ეს გარემარბივით რო გაუკეთა გოლისას. არა, ეგ სასაული იყო. დაინგრა ხო იქ. კარაკაიფი არა როზიხა და ქართულს ორი გოლი გა. ბაიერნის ფანატები ემოციები ორივე შემთხვევაში ბაგერის ფანატები. ჟუანტელი გივლის ალბათ საიდანაც ყიდულობ ბილეთებს, ასე ვთქვათ, ოფიციალური ბილეთების ყიდვა არის ზღაპარი. აი UEFA რო დადებს ლიგის ბილეთს და ზვირად იყიდე? ანუ ზვირად ხდება ყველა ვარიანტში გადასაყიდვას შემდეგ და
არა ან ერთ შემთხვევა არის რომ ვიყიდეთ მარტო UEFA საიტიდან ერთადერთხელ მეტი არა და ანუ სულ გვიწევს ვიღაცები რა ნაცნობობა მithles რომ შეგდებულად ხორშებითო მაგრამ მაზოხისტი კი არა ვარ ბიჭო ორივეჯერ გაგვიმართლა თან რომ ფინალზე ხო ვიყავით იქ და 5-0 მოუგო ეხლა წარმოიდგინე რომ დაძაბული თამაში ყოფილიყო 2-2 და ბოლოს გაეტანა კვარას გინდა ბაიერნთანაც ეგრე რო ყოფილიყო და ბოლო წუთზე რომ თავზე გადაესხა იქ ეხლა ხო ძველი ემოცია მოთვეკო და კვარაცხელიას გოგლებზე რავი ფილტვი აგდია იქეთ და წამოვა იქედან კეფაში მე როზიხარ ბაიერნის ფანებში და ნახევარი იტალია რო იყო იქ ფინალზე აგრა გაგვიმართლა რა ორივე შემთხვევაში ისე თამაში იყო რომ გამიჭდეს კი არა ის ინტერეს კომაგები ვის გვერდზეს ვიჯექი მაგრამ ცოლი ახდა და კაპლებს სვამ თუდად იყო წნება დაუვარდა ტიპს რა სადაც არა ჩვენთვის ბიჭო 2-0 დაიწყო და აი ესე შვებოდა რაღაცა თუდად იყო ტიპი და ბაიერნის კომაგებს კეინის გოლი არ უზეინიათ მე ეგეთი რამე არ მეგონა თუ მოხდებოდა რა და кайფის პონჩი მინდოდა რომ ბევრი გოლი გავიდეს რომ ეს დაინგრევა მეთქი მანახეთ თქო რა ალიანს არანას ყველა ხო არა ხარ ეხა რა და ერთ-ერთი რო გახდა აი ესე იყო და ისინი ალე პარიზი იქე და ისინი გიჟები ავადყოფები ბიჭო მაგათმა იქ ქუჩაში პარიზით ფენერს ზარდასტორეს ქალაქი დაანგრია სულის ნახე ეხა რომ პირველად აგებდა პარის სენ-ჟერმენი თამაშს რომ აი რასიზამდნენ რა და არსენალის გომაგება რაღაცა ანუ 50-50-ზე დაუნთავრეს რა პირველი გუნდი არის არსენალი მისმა კომაგებაც გაუკაჩეს ხო ბიჭო კომაგებაც გაუკაჩეს და გუნდურად გაუკაჩეს გამოვიდნენ რომ ძესვამენო დილით ეგენიო და ოპერაში დადიან და ვარჯიშობენ მართლა რა და არ ჩაგვეწერეთ ხო იცი მაშინ ცენტრალური სკოლა მოდნები და მიუხედავად არა ჩვენო ვართო კომაგები ოფიციალ ფან-კლუბის წევრები რაღაც სამაჯურები ეკეთათ და მედიასთან ურთიერთობა აგვიკრძალეს ეგ ჩვენთანაც არის ხოლმე ეგეთი საერთოდ კამერა არა ისე თუ გინდა ისე რაც თვითა შეტალაბარაკი ისე რომელი ანჯელინა ჯოლი შენახარ შეძემა ეხა რატო ანჯელინა ჯოლი ხო შეიძლება ისე შენ ბერკამპი არ მყავდე ის არ მყავდე არც მატარებელში ანჯელინა ჯოლი და ბეკაპს არ არის შეძემა ბერკამპის ფეხბურთზე ვლაპარაკობ ბეკაპს არ გავყარი ფეხბურთზე ვლაპარაკობ და ანჯელინა ჯოლი კაი მონიკა ბელუჩი არ გვიდეს ძუძუები რა იყოს ბერკამპი იყოს კაგზე ბერკამპი რატო აიჩემ არსენალზე ვლაპარაკობდით მერე გადავედით ვიეირა გეთქვა რატო ვიეირა ბერკამპი მირჩევნია პირესი გეთქვა კი ლუგბერგი ბერკამპი და ანრი ხო და ის რა ქვია თვითონ აი ბურდუსთან თამაშზე ხო 2-0 არ მიყავდა თუ ბუდუმროში აქ თუ 2-0 არა 2-1 ბუდუმ ბოლოს ხო რო გადმოიტანა რა 2-0 წაუყანეს თავიდან და მე ნელა დაუკაჩეს და ვიცოდე რომ ოჭველი შეიძლება ეგრევე გაახურა ისინი აქდნენ ქართველები ადგილობრივები ხო იქ კი ძირითადად მაინც ბაიერნისკენ იწევდნენ ჰაიდენჰაიმზე არა პარის სენ-ჟერმენზეც ხო ახლა ჰაიდენ არა იცი რა ერთი არა ფინალზე ვამბობ ჰაიდენჰაიმთან ეხა ხო ჩემს მოგას საერთოდ თუ მესმოდეს რომ თელი ცხოვრება გულშემატკივრობ არსენალს თქვა და კვარაცხელია რო თამაშობს PSG-ში და მეორე ლიგა რო უნდა მოიგოს და იმის კერხი კი საყდურს კი არ ვეუბნები მართლა არ მესმის უბრალოდ რა მეორე მხარე რომ იქიდან ისწავლებიან საწყენად არ ვამბობ ხარ მაგინოთ მაგრამ ნაღდათ ვერ აღვიქვა მაგას ვეხები მაგინების თემას ვეხები ზუსტად რა აი ქართველის წინააღმდეგ როგორ ხარ და ასე აი მაგაზე ხო მარტივი არა არც იმას არ უნდა აგინო და არც იმას არა აი ნახე იდურესობაში რატო ვარდებიან ეგ არ მესმის სენიორ რა არის ეროვნულობას უწუნებენ ქვეყნის სიყვარულს ვინ გაგზარდა შვილო აი ნახე ეს დოდარ ვინა ეს რუსმა რო კითხა ეხა რუსულად მიფასო ხო არას არა ერთ ამათ გონიათ ბიჭო რომ ამათი ვალია ყველას ხო რას ქვია თო ვერ გავიგე ვინ ახარ ბიჭო რა თოფური ამრეუძღე ვინ მოიყვანა ბიჭო ამხელ აუდიტორიის წინაშე სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი მიდიხარ და პროჭი თუ არ ახარ სოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი წელს უკვე აი მე ჩემთვის არის და ეკითხები რომ პარუსკი ვიპასუხე რუსულად ბიჭო და ეხლა გამოიტანეს და ნაშ და მრანაშ ბიჭო თქვენი ვაფშე არ არის საერთოდ არ მიღეს შენ ნერვიულობა როგორ წერენ ხო სათაურებს საფონოვის და ხვიჩას პარის სენ-ჟერმენო ესე ამ ჩვენია ეს და კიდე რას ამბობ ხო საფონოს ხო ლაპარაკებაო რუსულათო იმას ვერ ხვდება ტიპი რომ ის სხვა ადგილია იქ საერთოდ არ არის პრობლემა კი დადიან ერთად მეგობრობენ გავიგეთ მაგო მე თქო ხელი მომმართოთ მაგრამ ეს პროვოკატორი ტიპი მიდის და ვინ აღარ ბიჭო ვალი აქ თესოფლიოს ამათი ძმაო ხელში ამოვიდნენ მართლა აქაც არის ხოლმე რა რუსულად რატო არ მელაპარაკე ბიჭო მე თუ ვიცი და შემხვდება და რაღაცას კითხავ შეიძლება უპასუხო მაგო რა მაგრამ რატო არ მელაპარაკები ვაფშე რა თემაა ხო ეს ამბიცია რო აქვს და პროტესტის გზნობა და ასე თან რა აი იმენა პარუსკიო ტიპი ეუბნება რა ხო არა მიგზონაში საერთაშორისო ძალიან დასტოენად უთხრა ჩათვალე რომ აი რუსული სიტყვებით ლაპარაკობ თან ეგეთი ადგილი
90-იან. ყველა ქვეყანაში მიგზონაში ყველგან ინგლისურად საუბრობენ. არა ბიჭო, თან აბსოლუტა მაგა დაუწერელი კანონია. ბავშვობის გუნდებზე მაქვს რა ეხლა ლაპარაკი რომ იმასთან კვარასთან რომ იმის მოგება გინდა და აი წარმოიდგინე კადრი მთავრდება თამაში ელემენტარულია და იქით ზეიმობს ისა პირობითად საკა და ჰავერცი ერთმანეთს ახტებიან მუხლებზე სრიალები და აქეთ კადრი გადმოდის და თავჩაღუნული მოცხენილი კვარა მოდის. აი რომელი მირჩევნია? სულ რო პირობითად ვიძახი ვიღაცაზე თუ მართალი ხარ ბაზარზე, მაგრამ არა რა პონტია ხო? მესმის რომ არსენალს თორე კი არ გეუბნები რომ შეგრე ხართ მოღალატე არა რა სისულელია უბრალოდ აპოლი ბარსელონა რო იყო გაურებული გზნობა მქონდა. ხო მახსოვს კაცო მაშინ ერთად ვიყავით და შეჭა ბურთო მიიღებ და აბა აი კუნდეს თუ გასდება. აბა მუღამში ვიყავ მე რომ მიიღებ და იქეთ ოსიმენი მეთქი შენი. არ გინდა იგივეა ეხლა მანჩესტერი მაქსია ბავშვობიდან მანჩესტერი სულ მანჩესტერი ვარ და ლივერპული მამარდა რო იდგება კარში და ლივერპული მანჩესტერი ითამაშებს აი ფიცა ვარ ყველაფერს საერთოდ არ მინდა ჯერა რა გინდა ფიცი არ გინდა შენ ჯერა არა ეგრეა ეგრე ვარ და ეხლა მესმის ისი მათიც მესმის ვიც იქეთ არის ხო განა რამეს ვიძახით ფანაერად ამბობ არა მე არ მესმის უბრალოდ ვამბობ რა მაგასა მეტი არაფერია ხო მაგრამ ვერ იგლოვებს ეხლა მაგალითად ვიღაცა აი თუნდაც მანჩესტერის კომაგი რო ხარ 30 წელია და ფინალში რო შეხვდეს დაუშვათ კვარა არ არის და ჩაკვეტადის გუნდი გავიდა ფინალში და დადგა ეგ დღე და მოუგო რა ჩაკვენ არა მანჩესტერმა მოუგო სიტყვაზე და რა უნდა გააკეთოს მანჩესტერის კომაგმა რომელიც 30 წელია კომაგის არა გლოვა არა განსწრება გოლი რო ჩაკვეცააგო თუ ითამაშებს თუ არ ეკნა მოედანზე ის არის 24 საათი ვერ გამოვა ეგ ტიპი ეხა და ქუჩაში, სოციალურ ქსელში, კამერის წინ ვერ დაიწყებს რომ აი ეხლა ვიხსენებ მანჩესტერის დედავატი. ეხლა ვიხსენებ რომელიც ვერ ვიყავდა თავიდან. რუსთავიოზე. ეხლა რო იძახიან პირველად არხის ისტორიაში არ არის პირველად არხის ისტორიაში. რა ხადაობა იყო. ოდივარის ფან-კლუბი გააკეთეს ბიჭო. აქ ხო არ გახსოვს? არა, მას არ ეხსენება პატარა. რამდენი ხარ? რა მე 35-ის გახლა ვარ. ოდივარი. ექსოფლიო მახსოვს ბრაზილია დანიიდან. მანამდე არ მახსოვს. ესე იგი გახსოვს ოდივარის ფან-კლუბი გააკეთეს. სტაფილოსფერი მაისურები, რაღაც პირობები და დროგბა მოკა და მერე გააკეთეს არგენტინა, ბრაზილიის გულშემატკივრებმა დაასხო ერთმანეთს პაპში და გაუხეთქეს ერთმანეთს თავები საგიჟეთი ხდებოდა. ეხლა ჩვენ უკვე შევეცვალა სიტუაცია. ჩვენი ნაკრები წამოიწყო. მე ალჟირის ფან-კლუბის მახსოვს. ოდივარი არ მახსოვს. ალჟირის ოდივარი იყო ზო ატეჩაი ვარ. ალჟირის არა, ფან-კლუბი. კაი ახლა დავიმახსოვრებ. ოდივარი. აუ მე მაგაზე ხوار მახსოვს. გავაკეთოთ კურასაოს მაგას მე და შენ მარტო. კურასაოს ფან-კლუბს ხოთებს ბევრი მოვა. გადაავეს პატში უჭველი. ზოგი კონსტრუქცია კურასაოს ფან-კლუბში უჭველი. ხო და ის რა ქვია ერთ-ერთი ქართველი ფეხბურთელი მახსოვს 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატში ფან-კლუბობანა მიდის და ეს მე იმდენს რომ იქით გადავიდა. კუსტპაზე იყო ის რაღაც ერთ-ერთი ნაკრები პორტუგალიის ფან-კლუბი და ჩვენ აი რა უხერხული ჩვენ დღეს პორტუგალიელებიო ბიჭო ისეთი ცუდი იყო ისეთი ცუდი მოსასმენი იყო ჩვენ დღეს პორტუგალიელები ყველაფერს გავაკეთებთ თავისი აი ეს მატჩი მე ვიცი ზაღი. აბა მიდით არა რა უნდა თქვა შენ არ ამბობდა. მსგავსი რაღაც მოსმენელი მაქვს ახლა. ეს გვარიც არ მახსოვს და საფრანგეთის ფან-კლუბშიც მაქვს მოსმენელი მსგავსი რაღაც ახლა. მე საფრანგეთის ეგეც ვიცი. ფეხბურთელის ქართველის არა, ანუ ისე ვერ ვიტყვი. ჟურნალისტი. მაქვს გამახსენდა ზუსტად ეგ რაც წამოიღე. ხო, ჟურნალისტი. გეუბნება. ვიცი მეთქი გეუბნები ეგეც. გეუბნება რო რა ჩვენ ფრანგები აი მე ვერ გეტყვი. არა, ტიროდა. გეფიცები თუ არ ეტირა? თრალი იყო თან. საფრანგეთო რო წააგო? არა ბიჭო, უყვარს და წააგო ფილმს. ხა მე ტიროდა და ესა თრალი იყო. არა ჩვენ და ისა ესპანეთის ის ბავში ხო არის თქვენთან ის რა ქვია? ნიკო სალამი. ნიკო გაიმარჯო. აი მაგის ემოციები იყო სუფთა ბავშვური სუფთა და ხრევლები და რავი. კიდე ლოყები აქვს? არა, სუხიშვილების ტანზია. აი ხა გაგალახავს რომ. რა, ჩემი ძმა არის მაგრამ აუ როგორ უყვარს. ეხა მოვიყვანოთ რა ერთხელ რა. ეხა ცოტა დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ რეალის ნიკოლოსი. ყველა ფეხბურთელი დატოვეს განაცხადს მიყვანა და ვის უკომაგოთო? ხო და აი ეხა დავიწყო. სუკომაგო და იქ ხო აქვს რა მაინც ესპანეთის ნაკრები ეგ არის რა რომ ბარსა რეალი და ბანაკები ვინ უნდა წაიყვანა მეც არ მინდა და ჰაუსელი ხუისენი თუ ბიჭო ბრენდის პონჩი ვიღაცა უნდა წაიყვანა. ბრენდის პონჩი მაგან დაგუპა საქართველოს ნაკრები თავის დროზე რომ ვერ მაგას ვითვალე ბრენდები ყავდა ჩვენ? არა ბრენდები რაცა დინამოდან ერთი მაინც ხომ იყოს იყო პერიოდი რომ შეიძლება არ ყავდა ისეთ ფეხბურთელი და მაინც ამატებდა ეგრე არ შეიძლება რა ვინც იმსახურებდა ხა დელაფუენტეს ეგ არ შეეშლება ჰაუსენს 28 მაკსიმუმ არაფერი არ ეშლება. არა მაიგამბავი ბაბატე გაწყვეტინე ჰაუსენს ქონდა 28 თამაში ამ სეზონში ჰაუსენს ვერ წაიყვანდა ვერ წაიყვანდა ეგ ერთი მე მეორე ვინ სეზონი კარერასი ძალიან მიყვარს მაგრამ ჩემს სიყვარულზე არ არის რა თეორიულად შეიძლება ეგ დაიგდოს კამზე რა ვინა კარერასი ხომ არა სკამზეც ის ხო არ არის თო იმის აი კონფლიქტი იყო აი კარერას ხო გალახეს
ჰა? არა, კი, ეგეც ცემეს. რუდიგერმა ვალვერდეც ემა ჩუამენმა. ეს რუდიგერი მაგარი სიწყმენება და შუამენი. მაგამბებიდან გამომდინარე იყო ავარიული რეალი და შიდა სამზარეულოს არევა არ უნდა ნაკრებში. ესპანეთის ნაკრები ვაფშე ზოგადად ძალიან მაგარი თემა არის. მაშინ დელიდან დაწყებული რაული რუარ წაიყვანა და ევროპა. ხო, ვაღია ალისთვისო ამ კაციო ამთავრებსო და პატივიეცსა თუ რაღაც იყო. რაული რუარ მიყავს, კამიკაძე ხარ შეუძლებელი. ხო და აცედოთი ხა დაწუნებულია რომ ზეწოლის გამო წაიყვანა ნეიმარი რომ გაანადგურებდნენ რა. ისეთი კომენტარები აქვს მაგას გაკეთებული ბოლო 6 თვეში რომ მეგონა რომ არ წაიყო. ნეიმარს ხო? კი, ნეიმარზე, ნეიმარზე, ხო? არა, კატეგორიულად ამბობდა. ტაქსში ვიჯექი ამას წინათ და ტიპმა მითხრა რა, ესო მე ვასებაო რეალი ისო და როგორ არ წაიყვანა და ვინ მეთქი რა, ხო ვიქრება რამე გამოუჩა, ვინ უნდა წაიყვანა. ორიენტეს. არა, მეტამ ორიენტესი ეთქვა. ვინისიუსი რა ჩემყლეს აკეთებს, ანუ ვინისიუსი დონია, ეგეთი ო, აი ეხა მესი რატო არ არის ესპანეთის ნაკრებში არ გაიგია, შეჩება. ბიჭო, იმას კიდე ჯანდაბას რომ ბარსელონას დაასოცირდება. არ წაიყვანებოდა, მე მგონი ხუმრობით იყო ეხა ისე ეწერა რომ ამ ტკისებენ რომ მართლა დაწერა ვიღაცამ რა. შეიძლება, ბიჭო. ვინისიუსი. გინე მაგარი რაღაცა მოგიღე. გინე მაგარი რაღაცა მოგიღე, შენ ისი. მანქანები ხო ჩამოყავთ, რო ყიდულობენ უცხოეთში. რა ცუდი. მანქანები ხო ჩამოყავთ. ზღვიდან ჩამოყავთ ფოთში რა. და იქიდან მოყავს. კი. ერთმა იკითხა. თბილისის ზღვაზე რა შეიძლება ომში შურეზე რო არ ვია, ხო? ხო და შენ კიდე იზახი ეხა არ დაგივლერი რა რაღაცა. თბილისის ზღვა აგერ არ გვაქვს ბიჭო. ოღონდ სვეჩი, იმიტომ რომ მე გადავამოწმო. კითხე და კიო თქო. თან თუ მე როგორ მივიდე, აი ესეც. მე სხვა პერიოდი ფოთში გამისწოდა თბილისის ზღვაზე მეთქი უწება ან ლისზე ან კუსტვაზე რავი არა. აუ ისიც რა არტისტულია როგორ მივიდე ჩი რა უქნაო ეხა. მოიწმეთ გაში ეხა ძალიან არ მოყურე შაგია. აბა ბაში პასუხი აგერ ვარ ბიჭო. ტაქსის ძღოლმა რომ ბათუმში რომ წაიყვანა ტურისტი და თბილისის ზღვაზე რომ მიიყვანა. ეგ ნამდვილი ამბავია. ეგ მაგარი უკრია მე. ახლა და ან 3 საათი არა. ჩამოსვა? თბილისში ატარა გადავიდა სადაღარია რა და მოვედით და დატოვა რა. აქ იცი რა გააკეთა. ეგ ანუ ეგ გადამოწმული ამო ნაღდია რა. ხო ჩერეზ ჯიგარი არ ყოფი რა. სენიორ აი აქ რა. არა კი პროჭობაა ეხა ბაზარი არ მაგრამ ჯიგარია თავს. ის რა ჩაინიკი იყო ვინც იყო სუპერთასი რო იყო თბილისში. იმიდან რა ქვია სასტუმროსთან აქ სპორტ სასახლესთან რა. მეთქი რაღაცა უკან. ლაილაი საათი გვაქვს და წამსომი აქედან არის ჩართო ცხოვრების. ხო და გამოვიდა ტაქსისტი დგას, რაღაცა ოპელი გააჩერეს, ესპანელები არიან მარკა და რაღაცა. ოპელი რატო მაინდა? ნუ ტაქსი ეგი იდგა, რა ვიცი მე რატო. პრიუსი უნდა გეთქვა. ხო და 2015 წელი. ხო და ის არის რა ქვია. პრიუსი იყო 2015. კაი, არის დაგეწევი გაუჩი. ხო და ის არის რა ქვია. რამდენად ჩამიყვანო ტაქსის წეუნება და ინაბულა რა ბიჭო. 100 ლარი უთხრა დინამომდე აქედან. ო, კაი, ხა ეგეთები აქ ისეთები ხდება. რატო უნდა უთხრა ბიჭო და გავაჩერე მე მაცადეთ მეთქი ჩემი დესანტი რომ დავინახე და 5 ლარი დინამომდე ჩამოყოლე. კი, აბა რა, და დაუძახე მაგ. წამოდი, გეკვა რა თუ ტურისტები მოდიოდნენ. ეხა ზუსტად ტაქსით მოვედი ზუსტად. ზუსტად ზღოლი მიყვებოდა ავლაბრიდან რუსთაველზე 50 ლარად როგორ გაიყვანა ვიღაცა ჩამოსული ტურისტი. ავლაბრიდან რუსთაველზე. აი, რატო გიკვირდო? ევროპაში ეგრეა. არა, მე მეც გამიკეთე ზეთ რომ ქალაქში გავაჩერე ტაკ და კრუგი დაარტყა იქ ფერეს გააჩერე. დიდი სიამაყე წყვებოდა რა. არა, რა პონტია. აი მე ყველგან არის ნო და ეხა მარტო ქართული თემა არ არის. ქართულს კი არ შეგატყორო ცოტა. ლოხი ხარ? ხო და გაგონება შეიძლება შეგისრულოს. გინდა ესპანეთში მიქაროს, გინდა გარუნაქნა. დავსვათ, გავუყვეთ ამდე. დაუღე და სალაპარაკო გვაქვს კიდე რა ბარსელონაში. აი ბარსელონაზე არის კითხვები და დავსვათ. მინტი, კაი, მინტი. დღეს ჩვენი სტუმარი ამ კაცთან ერთად არის ვინმე ბექა ბელაშვილი, ჩვენი ძმა და მეგობარი, იმიტომ რომ იმდენ რაღაც აქვს მოწოლილი, მივყვეთ ბექა ჩვენთან ახლა. ჩართულია გამოსირებული პერესი, ესე იწყება. რომ ამბობს ბარსას საჯები ეხმარებიანო 2014 წელს საჯის მატეო ლაოსის შეცდომის გამო წავაგეთ ლა ლიგა ბოლო ტურში და 2016 წელს ჩემპიონთა ლიგის ფინალში რამოსის სამაშგარე და გატანილი გოლით რომ მოიგო რეალმა, მაგაზე რატო არაფერს არ ამბობს ჩატლახი პერესი. მე დავამატებ მოურინიოს მოგებული ლა ლიგა თავიდან ბოლომდე იყო ну ვარი არ არსებობდა და მაგიტომ მოიგო. ეს თემა მართლა გონია საჯები, აი სერიოზულად. არა, მე ვამბობ რომ ესპანელებს საჯებს არაფერი არ ეშველება არასდროს. არა, მე არა, შენ რომ აი ეს ბარსელონას სასარგებლოთაც ცდებიან, რეალის სასარგებლოთაც ხო და ცდებიან. მაგას ვკითხულობ. ერთადერთი ანუ საქართველოს ესპანეთთან საფეხბურთო თემაში ერთდონეზე თუ არის საჯობა რა. ეგ გონია რა. მართლა ვამბობ. კატასტროფა ამ საჯობა არის ძალიან ცუდი ლა ლიგაში. ანუ ლა ლიგის საჯები არიან ჩატლახი. ისეთები მაქვს ნანახი რომ არ ვიცი. და ის ბიჭო საჯები კარგი, ეხლა უცებ გამახსენდა. პრეზიდენტი იმის ლა ლიგის ერთადერთი პრეზიდენტი არის ეგეთ თანამდებობა პრემიერ ლიგის ხელმძღვანელობა.
ჯერ ეს ერთი არ ვიცი ბუნდესლიგის მართველი ვინ არიან პრემიერ ლიგის და ეს იდიოტი იმდანაც პოპულარულია ტებას. სულ გამოვარდნილია. ბავშვობიდან რეალის კომაგი ვარ. რატო ბავშვობიდან კარაკის. მე ფერო ვიღაცას ხო ატლეტიკოს კომაგი როა და რაღაცა გავიგე სამეფო კარიას შეგარ. პრეზიდენტი მართველი ატო ამბობ, რომ ვისი კომაგი ხარ. ამაყობს თან რა. ზოგადად სხვანაირი ხალხია, რაღაცნაირი. საჯობის თემა, საჯები, აი უცბედად გეკითხებით რა. აი ფეხბურთელები დასჯილი ხო გინახავთ? წლიანი ექვსი. საჯებს არ ჯიან. აი ეგ არის ბიზნესი. არა, როგორ იშვიათად. სასაცილო გამოგატოვებინებს რაღაცა თამაში. საერთაშორისო მატჩები და რუხსნი. 1000-ში ერთხელ. ეგ ყველაზე ძალიან იშვიათია, ანუ ბიზნესია რა. ერთთვიანი ბანი დაადონ. აი ჩვენთან მაგალითად მე სულის მახსოვს. თავიანთ ტყავს არ ხევენ რა. სენიორ, ფინელი არბიტრი რო იყო ირლანდიასთან გახსოვს პენალტი რო დაგვიდო? ირლანდიელებს რო დაუდო. აფსაიდი რო სტუმრად როიკინმა რო მაგარი კომენტარი გააკეთა მე. აუკრძალეს მე საერთაშორისო მატჩები. 1001 და არის ხო ხა. ძალიან იშვიათია რა, ძალიან მართლა ძალიან იშვიათია. და ნუ პერეს რაც რომ უპასუხოთ ამ კაცს ბოლომდე, ხო ნუ ნეგრეირას საქმეზეა კი. ითქვა დასმული და ნუ მაგ შემთხვევაში მართალს ამბობს ამ ბარსას და რეალს ზოგადად ხმა ერთმანეთთან ამოსაღები არ აქვს ანუ რა. ვიღაცა რო ყიდოდეს აქ უფრო მოსაღები ვიდრე ამ. ხეტაფე რო ყიდოდეს ვიღაცა და ღარები გუნდები კიდე გასაგები იქნება, მაგრამ რეალმა და ბარსამ ხა არა შენ და ერთმანეთთან აღარ ჯდებიან ხა კლასიკოზე ხო ლოჯაში და სუ ეგ არის, ნუ ეგ ხო მტრობაა შეუულებრივი რა, ეხა მაგრამ მაგრამ პერეს ამ ბოლო ხანებში მე მგონი ასაკიდან გამომდინარე პრობლემები დაიწყო. ბიჭო სხვანაირი. ბოლო პრესკონფერენცია ბარსას არ ეხებოდა, ყველას შეეხო, აი ყველას ჩვენ არ გვისწროთ, არა ჩვენს გვაგინებდა ალბათ. აი ყველას ტიპი გამოვიდა და აი ესე იყო რა კამერის. ხო, ნუ არ გიკვირს ეხლა. და ფეისპალმი გააკეთა, კასილასის კომენტარი იყო, ესეთი დადო ამ ჩემისამა რა. კასილას მა? ხო, კასილას. და იცი რა არის, აი გაეცსაო ბაბუს. მაგრა ბიჭო სხვანაირი. გაქცეული. მაგრა სენიორ, ეხლა წარმოიდგინე სხვა შემთხვევაში ამხელა გამოცდილი ეხა არჩევნები არის მაგათთან ხა. კი. სხვა კიდე შემთხვევაში იყრის? კი და ვიღაცა რიკელმი ახალგაზრდა მაგარს უკუქავს ის. ამხელა გამოცდილი პრეზიდენტი, ამხელა გამოცდილი პრეზიდენტი, ბიჭო, პრეზიდენტს როგორ უნდა შეგეშალოსო, მოკავს ჯერ ალონსო, ძალიან მაგარი. არბელოაზე ვიყავს ეხლა შე. არ დახერას ვამბობ. სიგიჟე გავაკეთე. ბიჭო, 12 თამაშს აძლევ მარტო შანს, 12 თამაში. ახალი სახე არ ქონდა თუ მეჩვენებოდა. ვის არბელი? აბა რა იყო? მე ეგეთი გრანჩი პროექტის დასაწყისი დაიწყო და ის ეპოქა და რაღაცა და თომაში. კასტილიაში ვერაფერი. პროექტი ვიცი მე ეგერ PSG რიგე რომ მიიყვანეს. ეგ არის პროექტი. კასტილიაში ვერაფერი. ჩვენ ჩემპიონატებით მოვიდა. აი გაფიცებ ყველაფერს ეხლა მოდი რა კვარაზე ცოტა მეტი ვისაუბროთ რა. გაელოდი რომ ესე 2 წელი აი ესე მამდონეზე აი პირველი ხო მოიგეს. მერე ვიძახი მომაწეს მეთქი ეხლა რაღაცა ელოდი აი ობიექტურად რო. არა მე არ მწვენია პროგნოზების რასაც დავსვამ და რასაც ვერ დავსვამ მაგის ორივეს საჯაროდ მეოთხედფინალში ვეგონა რომ მაქსიმუმი იქნებოდა წელსამათი რა. ლიგის. ხო. ხო ბიჭო მე არ მეგონა ფინალი. ზაფხულში რო ჩაატარეს და ფანჯარო დაიხურა სატრანსფერო არავინ არ დაინუ ზაბარნი დაიმატეს მაგრამ არ არის ხა დიდად გაძლიერება რა ასე. ვაფშე არ არის მე თუ მიხო. ანუ რესურსი როგორ იმყოფინეს. ლიგა 1 და პლუს ლუის ენრიკეს ეს გენიალური ეს ფეხბურთელები ნე ესე რო ისვენებენ იქ და დატვირთვა არ არის და ეხა წარმოიდგინე პრემიერ ლიგაში რა ხდება. ხო. მერე ლა ლიგა მოდის იძლიერით. არ ესენი ანუ ასვენებენ იქ ტური გადაუდეს რაღაცა ასე შემდეგ. მაგას შეწყობა არის კი. ეგ მოქმედებს რა და ჩემპიონატი რომელსაც იცი რომ უეჭველი მოიგებთ რო არ მოიგო აი თან ისე მოიგეს. 12 ჯერ მოიგეს. არაფერი ხმას არავინ არ ამოიგებს. ეგ როგორც იქნა დაალაგა ეგ ხო ადრეც იყო. ამით ენრიკეს კი არ ვაკანენ, იმიტომ მესი, ნეიმარი და ვინ აღარ ყავდათ ხო? მბაპეები და შემდეგ. ანჩელოტი და ტუხელი და ვინ აღარ ყოლიათ, მაგრამ იმათ რატო ვერ დაალაგეს? ეს ფუფუნება და კომფორტი ადრეც იყო. დაისვენა და წამოწვებოდა, ხო? მაგრამ ეს ნეიმარი ყველა მეროთფინალისტი რო ემტრეოდა და ოსერთან თასზე რო აყენებდნენ და რაღაც მარსელთან ეგ ნეიმარი კიდე საკეთება არის რა. აი ეს არის. ნუ ენრიკემ ფაქტიურად სწორად გამოიყენა ეს ყველაფერი რაც იყო რა. ისე მგონია რომ ენრიკე არის მართლა მეცნიერია რა. აი ეს არ არის უბრალოდ მწვრთნელი. დასოს ესპანეთის ნაკრებში როგორ დაიწყო და რო გადაუდგა. სხვათა შორის მაკედან დაიწყო მისი ასე ვთქვათ აპგრეიდი რა თავისი სამწვრთნელო სტილის. ბარსელონაში სხვა როჟა იყო უფრო და მერე დაიწყო საერთოდ სხვა რაღაცა. ბარსელონაშიც რომ მივიდა და აი როგორი გუნდი დახვდა ხო ვარსკვლავები და იქაც ბიჭო აი ხა ამ გადმოსახედა რო უყურებ რა იქაც როგორ სხვანაირად დაალაგა ყველაფერი. რა ხალხი შეადრება რა ყველაფერი. დემბელე რატო იყო ჯუხანი ბარსელონაში და რატო გახდა მე მაგარი მაგას თქვენ გეკითხებით ორი. იმიტომ რომ უთხრას მამუკა მე მეც გახდა. ჩემი კითხვა. პირველ რიგში ლუის ენრიკე. ეგ არის მან დაამთავრე. ხო ნუ. რა დაამთავრა? ჩავი ბევრი კაი რაღაცა გაუკეთა დემბელეს მაგალითად. ხო აგინებდნენ ჩვენ კომაგები ყველა მე დღემდე მძულს მაინც ვერ ვიტანე ხა დემბელეს ვერ ავიგე ხო
მეთქი ჩავი. მაგრამ ანუ ჩავი რა დაუმთავრა მაგას იცი ტრავმების პერიოდი კარიერაში რა არის ხა იქ ფიზმოსადების მწვრთნელები მიყავდა და როგორ მაგრამ ფაქტია რომ ის ბოლო პერიოდში ბოლო სეზონი რო იყო ტრავმებს აღარ იღებდა და აი იმედი ჰქონდათ რომ გაიბწყინებსო და წავიდა პარი სენ-ჟერმენში ეთყობოდა რა ფიზიკაზე მაინც კი იყო მაგარი მაგრამ ძლიერი ადრე Fortnite თამაშობდა ღამის 5-ზე ეგ ნამდვილი ამბავი მარკაზე წერა კი აი ესა მუცელი მტკივა და ვერ მოვალ და ღამეს ურბე Fortnite-ს უგერავდა და მაგიტო არ მიდიოდა ვარჯიშზე დროულად რა ეგ ხეტაფესთან ტრავმა დამალა რო გადავიდა და გაიქცა და კუნთი გაეჭიმა და 6 თვე წამოწვა. ეგეთი როჟა იყო რა. მე რასიზმში დასდეს ბრალი 2018 სოფლიოზე, ანუ მაგის ოქროს ბურთი ჩემთვის არის. ეს დალაგდა რომ ანუ მოხვდა ჩარჩოში, ეგოები მოტოკა ენიკენ ბაპე რო გაუშვა, აი ჩემი საყვარელი თველი გახდა ალბათ რომ გვარდიოლა ძალიან და ჩემი საყვარელი კადრია ეს. ეგ აი ბაპეს პერსონა ხო გენიალური ფეხბურთელია და სტილით ანუ გიждები ისეთი მაგარი სტილი აქვს სათამაშო. მონაკოდან მოყოლებული ძალიან დიდი კომაგი ვიყავი და მინდოდა ბარსაში გადმოსულიყო, მაგრამ იმდენად ცუდი პერსონა არის პიროვნულად. ვინისიუსი უფრო ცუდია თუ ეგ? ანუ ვინისიუსი საცოდავი არის. მესმის მაგისი რა. რატომაც სახე გამბავი რა? ვერ გაუდო. კამერების ვერ ვიტყვი მაგას, ანუ ძალიან ჩაგრავენ და თვითონაც აშკარად ეხა გაქცეული აქვს, მაგრამ საცოდავი უფრო არის ვიდრე ნერვების მომშორება. მაგაა თქვა ეს ზიგრულა მთელი არის აი ამპარტავანი, აი ჩათლახი ტიპია რა. ეგო იმხელა აქვს რომ ოთახში რო შედის აღარ ეტევა. იცი სად? რომელმა თქვა პესაჟერებს ვერ მოიგებს ვერ მომიდივარ თუ მაგან თქვა ხო? გაუჭირდება. ლუის ენრიკე რო წავიდა, ბაბე თქვა რომ უფრო ძლიერი გუნდი გავხდით და პირდაპირ ანუ მაგაზე მწვრთნელი რომ მაგას იყოს რა. მაგას ხმავინ უნდა უწიოს და გაუბედოს რამე გასახდელში. ის კადრი ხო მაგას მაგ ყველაფერზე მეტყველებს იქ რო აკაჩავებს იმ ოთახში. ვიდეოც არის აბა. და მან რა არის? მაგის აწყობას ოპერატორის პარაზე უნდა გადავიდე. მან რა მაგრა ბაშო და ესე რო ეუბნება როზის ის ესე. ესპანურად უტრაკებს საფრანგეთში ბიჭო, მაგაზე მეტი ჟაგი და აქ მე ვარო რა, ჟენი ყელყელაობა ვაფშე არ ვაინტერესებს. არა, ნუ ფაქტია რომ როგორ თქვი? იმ დღეს ყელყელაობა. ფოტო ამოვიგე განდახსენება მინდოდა დორტმუნდი პარი სენ-ჟერმენის რა შარშან წინდელი ნახევარფინალი. ხო. რა იგივე ანუ ვინ არ იყო? დუე და კვარა არ იყო. იგივე გუნდი იყო თავიდან ბოლომდე. ეს მაინც გავსხვავებას ხნდის რა. ხო და მბაპე იდგა კვარას პოზიციაზე და გონსალო რამოში იყო იქ რა და დემბელე ფლანგზე იყო იმეჩი. დონარუმები ყველა ეს ვიტინია რომ ეხა გახდა ღმერთი და გენიოსი და აი და ზოგი პედრიზე წინ აყენებს შეგინდოთ ყველას. ხო ანუ ხო ხვდებით რა. ანუ კვარაცხელია ბევრი რამე შეცვალა და ლუის ენრიკეს გეგმა რას ქონდა ეს გუნდურობა და იდეალური თამაში პატარა და დეგო საერთოდ არა აქვს არის ძალიან გუნდური ტიპი თავმდაბალი ოსიმენს რა პასებსაც აძლევდა ეხა ხო ყველა მისით ანუ რა მაგრამ ამას მაინც არ აძლევენ რა იმდეს საჭირო რა აი რამდენჯერ აი ხო იცი ეხა ჩემს ხარაშენო ისე უყურე რამდენჯერ არ მიცეს ბიჭო რამდენჯერ არ მიცეს დღეს ვის რას უყურე ერთი 6 ფოტო მქონდა ეხა ვიდეოში რომ აი ესე იდგა კი ხო ხელებს რო შეესო მანამდე პენალის მერე იყო ეგ რომ იმან აღარ მიცა მერე და დღეს უყურე იმას ბიჭო კიდე იქეთ მივდივარ რა იმ რუსმა რო კითხა ჩერჩესოვის ის იყო ბლიც ჩერჩესოვი ის ძველი რუსი ხო მეკარე რო იყო მეკარეობა არ მაქვს 18-ში რომ წრელი იყო ვიგინები ბიჭო ხო ეგ სხვანაირად არ დევდარიანმაც გვითხრა არა უყურე ტიპს დაუყენეს რუსეთის ნაკრების შემადგენლობა ვიღაცა სირმანჯუები ეკითხებიან და დღევანდელ პეშეზე სადარებენ და მარტო კვარაზე თქვა ნიშია ვიღა ძაგოერთანო ბიჭო დანარჩენი ყველა ისენი კადრი არის მაგის აკარი ნაუ აგერ გაჩვენებ მანახეთ ეგ ვიდეო მე არ მაგნახე ეხა დღეს და გამოვსვით გზაში რომ მოდიოდი საგოვები თუ ვიტენია არა ვიტენია კვარა და ვიღა და როგორ ეხა მანდ ეხა შენი ქართველი ძმები რო არ გაბრაზდენო ნიშია იყოსო აქეთ მადლობა უნდა ნიშია იყოსო ბიჭო მერე უკვე თუ აგინებენ, აი მანდ უნდა იყოს სადაც ხარ რა, აი ვინც ახარ და რაც ხარ. შეგენა სწორ შევეთავე თახელი. არა, ნუ რა. არა, ნუ მარაზე მეა გეუბნები ძმაო რა. ძმები ბერეზუცკები ყავდა. მაგის ფეხბურთელობის ფოტო ახლა მოეთამაში. ფეხბურთელობის პერიოდში მაგის აი ესეთი ტანები ყავდა. ეგეთი არგადაყლაპებია. სარგადაყლაპულები. მეკარე რო იყო რა თავის დროს ეგ რა. რუსეთის ნაკრების ყოფილი ჩერჩესოვი. ხო, ნეტა ვიპოვო. ფორმაც არ უხდებოდა ეგეთი რამე ძალიან ცოტა მინახავს ფეხბურთელი. ძალიან იშვიათად რომ ფორმა არ უხდებოდა ეს მოქმედი ფეხბურთელობის აი კადრები რო გვაქვს ნანახი ტიპს ფორმა არ უხდება ბიჭო ეგეთი ამოვარდნილი არასპორტული მაგათა როგორ წააგო ესპანეთმა 18-ში აუ ეგ აღარ გამახსენო არა ყველაზე ცუდი ესპანეთი იყო ეგ და ბრაზილიაში რო იყო მსოფლიო ჩემპიონი ბრაზილიაში რო იყო მან გადაბერებულები და უკვე ამაძღარი და აი მან საბოლოოდ გაეცა პასუხი ის მაძღარი მსოფლიო ევროპა მოგებული ტიპები რომ ადიოს
მადლობა, მოაგებინეთ ამ ნაკრებს. ეხლა იწყება სხვა ეპოქა რა. ნუ როგორ არ ჩავაგდეთ შენ. ეგ ვიდეო შოქში ჩავარდები ბიჭო. ხო და ეხლა იმ კვარაზე და ენრიკეზე რა უცვლელად უნდა ვთქვა. აი რასაც უყურებ და რაც მახსენდება ენრიკეზე, ხო? ესეთი ბავშვური მოთამაშე სულთა გულწრფელი ადამიანური კუთხით არა რაღაცა ინტრიგანი და აი მამლაყინწა ფეხბურთელები როგორებიც არიან და იყვნენ ბევრი. ესეთ ბავშვთან მოუწია ინიესტა, ჩავი, მესისთან იქ ბარსელონაში 3 აი ეს ეხა კარგად გახსოვს რა შენ ეგ ბარსელონა. ხო, ნეიმარ სუარესი უფრო სხვა ტიპები იყო. სხვა ტიპი, მე ცუცარ ვამბობ. ბავშვ ნეიმარი მევასება. ბავშვ ხასიათზე მაქვს საუბარი და ინიესტა, ჩავი, მესი, მარად ახალგაზრდები, აი შინაგანად და გავიდა ბევრი არა, ამხელა თავგადასავალი გაიარა. იმან რა ქვია ლუის ენრიკემ და აგერ შეხვდა მერე კვარა. როგორ გავს აი ეს 4 ხასიათით ერთმანეთს? მე ბიჭო რა კაია. ერთად გააგრძელონ ეგ სულ და რო წავა პარი სენ-ჟერმენიდან. მეორედ მოსვლა უნდა შედგეს ბარსელონაში ლუის ენრიკეს და წამოიყვანოს კვარაც. მაგრამ ცხოვრება ხო იცი როგორ რამეა. სენიორ გინდა ხო? აი რა მკითხები. შენ ახლა როგორ გონია? აი როგორ გონია? საცხოვრებლად გადავალი. აი კვარაცხელია როგორ გონია? როგორ უნდა წავიდეს პარიზიდან? კონტრაქტის ამოწურვის მერე ალბათ ხო? ისე ვერ წავა. აი იცი რატო გეუბნები? ეხლა ხვდები ჯერ ადამიანური დამოკიდებულება, ხო? პირველი დღე ჩავიდა თუ არა გადახელია ეხა. ჯერ მოიგო. განმორალური ვიცია ეს, ვაუ, ეს ეხლა ბოდიში ფიგურზე თუ არაფერი არ გადავა რა იმაში რა, რეალში, ანუ ბარსელონა და რეალში არ გადავაკო არა. არა და რეალი როგორ უყარს? არა, შეიძლება მივიდეს კაცო რეალში, თავის დროზე, მაგრამ დღეს როგორ თქვა ეხლა რომ თამაში მოასწრებს. როგორ თქვა რომ უკეთეს გუნდშია, დღეს ხო არის უკეთეს, ყველაზე კაი გუნდი. შედეგებიდან და მიმიდან გამომდინარე. და ფული ბევრია. და რო თქვა ეხლა თან რეალ და ბარსას. ძელი წასასვლელი. რეალ და ბარსას ვერ არის პარი სენ-ჟერმენის დონეზე დღეს. დღეს მაგაზია ამ ავარებულ სიტუაციაში იქ რაც ხდება რეალში, თორე ბრენდი და ეხლა ბარსელონაც არ არის დიდად დალაგებული, ეხლა კი შეიძლება დალაგდნენ. არა, ბოლო 5 წელი 6 ბარსელონაში. ხო, მაგრამ კონფლიქტური სიტუაცია არ გაქვს. არა, ბარსაში არის. არა, და გამოვიდა. ვისაც ჩვენი არეული არ მოსწონს. ხო იცი ეგ ფაქტი. ვიპოვე და უეჭველი ჩაიგდებ რა. შოქში ვიყავი მანქანაში. არა, ეგ კადრები არ ნახე არა. თო 11 კაცი და მარტო კვარაზნიშია დაუსვა. უეჭველი სანახავია ეგ. და ისინი მე ყველა ვიცოდი თან ეს სოციალურ ქსელებში გასაბაზრებელი ვიდეო. აბაზება კაცო ეგ რო ეხა მე ვერ მოასწარი. ელოდი აი ესეთ ძიმე ფინალს რატო გეუნები, იცი? კი. მეცველოდი და არ ველოდი ბაიერნი ეხა. ბაიერნი ვინც გაუხსნოდა ყველას 4 გოლი გაუტანეს. ყველაზე მეტი პრობლემა შეუქმნა არსენალმა პარი სენ-ჟერმენს. ობიექტურად. ეგ ასტორნამ კი დაუძაბა იქ, მაგრამ ის იყო წაძაბოდა, ეს იყო რეალური. იქ იყო როგორ თამაში იყო, იცი? აი ფსიქოლოგიურად რო უპირატესობა შენს ხელში გადამოდის. აი ეგ მომენტი იყო რა. არსენალი თან ცოტა დანაკლისით იყო შარშან, მერინო იდგა ფორვარდზე და ასე შემდეგ. მაგრა დაუძინს აკას რო გაეტანა, ეგ საერთოდ რო გამასა. არავინ არის ის დამხმარებელი. ყველაზე მაგარი მომენტია სადაც რო დავუფარა მან მაშინ რა. ცარიელ კარიდან რო გამოიტანა. აი ეგ თაიდან გამოიქცა ბიჭო. აი კლასნა თან ფეხი როგორ გაწია ბიჭო, თვალი. აი ეგ იყო ჩემთვის აი ისეთ ცველივით გააჩერა მაგ თამაში. ხო და აგანა მენდეშო ეს მომენტი იყო არასდროს ვერ გოლი არ გასული იყო. გამორიცხული. კარგი. მე ისიც გქონდა რა, მიმოწერა თამაშროლობის დროს ლაივში, რო დამთავრდა 90 წუთი. აი დარწმუნებული ვიყავი ორ რაღაცაში მან რა რომ თუ მოიგებდა არსენალი მოიგებდა ძირითადად დამატებითებში ელემს ჩვენი იგებდა პარი სენ-ჟერმენი. მოდი კაი კითხვა არის. აბა ბეკა ჯანგიში ფსიქოლოგიურიდან გამომდინარე რა. სამი კითხვა მამუკას. დღევანდელ ეპოქაში, როდესაც სოციალური ქსელები და YouTube ხშირად უფრო გავლენიანია ვიდრე ტრადიციული მედია, როგორ შეიცვალა საფეხბურთო ჟურნალისტის ან ანალიტიკოსის პასუხისმგებლობა? გძნობ თუ არა რომ დღეს თითოეულ სიტყვას უფრო დიდი გავლენა აქვს ფეხბურთელებზე და საზოგადოებაზე ვიდრე ადრე ჰქონდა. თუნდაც შენი ერთი არასასიამოვნო კომენტარი ამათ ფეხბურთელზე შეიძლება დიდი განხილვის და შეურაცხყოფის საგანი გახდეს და ამ დროს ის ფეხბურთელი კითხულობს გეთანხმები თუ იაზრებ და ფიქრობთ ამ ყოველივეზე ტელევიზიას მოგეხსენებათ ეს ოფშენ არ აქვს და რამდენად აქცევს შენ პირადად მაგას ყურადღებას რომ შენთან არის პირადად კითხვა. ჩვენ თუ გავლენა ძალიან გაზარდა და მე პირადად საკუთარ თავზე მუშაობ და ადრეული წლები რო გავიხსენო აი ეს TikTok-ის გვერდის გაკეთება პირადი და ეს ცალკე ჩათვალე რომ ცალკე პატარა ტელევიზია ხარ. ერთი ჟურნალისტი თუ კარგად თუ ცოტა რაღაცა გიჭრის გონება სოციალურ ქსელს ისე გამოიყენებ რომ შენ იმდენად ცნობილი და გავლენიანი გახდები რომ ბევრ ტელევიზიას არ უყურებს მართლა ხალხი რა. თავად რა არის ხო? ვიღაცები რას ფიქრობენ შენზე კი არა ვიღაც ტიპები, დიდი ტიპები. ხალხი თუ შენ გაღიარებს და შენი აზრი იმისთვის საინტერესო არის
შეიძლება ზოგს ნერვებს უშლით, მაგას შემოდიოდეს და კაცო, აი მაგას მაინც შრომა უნდა. ხსნიდეს ჩემპიონს, აბა რა თქვა ვალა. კი, თუნდაც ნეგატიურად დაწყობილი ტიპი რა. უჭელი ფეხბურთელება უნდა მიდის, რა თქმა უნდა. აი, იცი ყველა რა არის, იცი თამაში რო არის და იმის წინა დღეს აღარ დავასახელებდი, უცებ დებენ. რო ხვიჩაზე თქვა ვიღაცა რუსმა სირმა, რო ისა საშუალო ფეხბურთელი იყო და მაგაზე მაგარი იყო არშავი. აი, რატო უნდა დადო ეგ ფინალის წინა დღეს, ბიჭო? თუ მესმოდეს კიდე ეფიცები რა. ეგეთი იყო, ეგეთი რამეც ითქვა? მაგალითი მოვიყვანე რა. არა, ეხა არის ხოლმე, არის წეღადელის მერე. არა, იცეთესოვი ის დეგენერატია. არა, ესეთი რამეს ხო, ამ მე ვფიქრობ რომ შეგნებულად აკეთებ. ო, არა, უი, ეგეთი რაღაც შეხვდა მეც ეხა. არა, იყო, არის ეხა რა, უნდა ეხა მაგას არ ვიმახსოვრებ რომ ვიც ავიწერო და ეს, მაგრამ ხშირად ხდება. მიმიწერია კიდევაც რომ მეთქი რატო, აა, რისთვის რომ ფორმაკაცმა მეტმა წაიკითხოს? არ უნდა გააგონო მათ შემდეგ რაღაცები, არის ეგ. თან ყველაფერს ისვრტავენ, ხო იცი? ფეხბურთელსაც შეიძლება შეეხოს ეგ. ეგ არა მდგომა. ასე შემდეგ ჟურნალისტებს ხომაგებს ყველას რა, რომ თამაშის წინ ცოტა გონება ისეა. მაბრაზებსო და მე შეთებულია დავდივარ და და ბიჟი თამაშობს. ყვარას აქვს ეგ ნათქვამი რა. ხშირად გაუბრაზებული ვარ და გავსვარ და მოედანზე გამიკეთებია მე. მოკლედ შენ რამდენად აქციო მაგას ყურადღებას ვაქცევ. ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ მაგას, რა თქმა უნდა და თანამედროვე ჟურნალისტიკა მაგის გარეშე წარმოუდგენელია. დღეს მაინც ტელევიზიას მართლა ძალიან ცოტა უყურებს, განსაკუთრებით ახალგაზრდები და ტელევიზიაში მაინც არსებობს ცენზურა, სტილი, უფრო აკადემიური და ახალგაზრდა თაობიდან ჩვენც ვიყავით ახალგაზრდები 90-იანებში და ასე შემდეგ, მაგრამ მაშინ არ იყო ესე რა. საერთოდ ახალგაზრდა ხარ ჩემთან შეგე. სოციალური ქსელები არ იყო მაშინ, საერთოდ. და ეს სტილი რო შემოვიდა, ეს თაობა თავიდან ბოლომდე მაგაზე გადართული რა. ვერ დასვამ ეხა და აი მაგალითად რომ მოვიყავთ საზოგადოებრივ აუწყებელზე დაუშვათ იწყება რაღაც სპორტული გადაცემა და ამას უყურეო და აქ რამე სიტყვია რომ გამორიცხულია ეხა სტუდენტმა და მაგასაც კაცო გეშინი. ძალიან დაბალი პროცენტით რა. ალბათ ხომ არა ეტიკეტი. იმიტომ რომ ინტერესი აქვს იმას ხო არ არის, ვიცი ეხა რა ინტერესი აქვს და რა სტილის რიტორიკა, საუბარი ხისტი რა ცოტა ისეთი. იმიტომ გამოშტები მე რო YouTube-ზე გავიჩნდე, მაგრამ გაუგვირი რა. კი. კაი იყო მე. და მე მგონი კი, გამოშტებდნენ, გაუსწო. ხო. ხო, აი შენ რო გახვედი YouTube-ის მერე ხეებს ეჯახებდნენ, ვერ ხედავდნენ ვერაფერს. გაუსწორდათ, გამოშტერება სხვა და გააგზელე ისო, მიდი. მიდი ზახარიჩ. მიდი კვინტან ხო იცი რას ეძახი? სიქია, ო ძალიან ძვირი დაждდება ეს და რო სპორტულ ფსიქოლოგს ვიცნობ. არა, სპორტული არ უნდა რაცო სპორტული. მიდი კვინტონ, მიდი. რომელი ქართველი ფეხბურთელია, რომლის პოტენციალის თუ ეხა ბევრი ეგეთი, რომლის თქვენი აზრით ბოლომდე ვერ გამოვლინდა და რატომ? იმადანო და თქვენს დააფიქსირებდო და ეს რო წავიკითხეთ წეგან ერთი 30 კაცი ისე ჩამოთვალე გულის ციგნაში რომ რა ვიცი. მოდი მაშინ ყველაზე მეტად ლევან კენიას ვიტყვი. ენია უნდა ყენია თქვი პირველი მე. კი, იმიტომ რომ ბევრი რაღაც არ იყო ისეთი ტიპი რომ თვითონ დააკლო რაღაც. უბრალოდ არ გამომართლა რა. მე თან იმასთან მოხდა ბიჭო ის მაგათი ეხა ნუ ეხა ივანა ის აი რაც არ უნდა აქ ვერავინ ვერ იტანს ბიჭო. რაც არ უნდა აქონე, რაულმა თქვა რომ არ მეგონა თუ ფეხბურთელებს ადმე ავარჯიშებდნენ ამდენსო, რო ჩავიდა იქ. ინა გირები და იმებით არ ეგეთი რაული რომ რაულს რო ავარჯიში გაუგვირდება. შერდი დაიწერა მამუკ შეიძლება მოურინიოს ასისტენტი. ხო, წერა სხვათა შორის დამაყდა პერესზე არჩევნებზე რომ მოდით, მინდა რომ დარჩეს პერესი, იმიტომ რომ მოურინიოს მიყვანს აპირებს რეალში. მოყვანს ბარსელონას ბანაკს გვაწყობს ეგ. ჩათვალე იქ არის, აღა მოყვანას იქ არის. ხო და გვაწყობს, ან თუ წააგო და იმ რიკელმენ მოიგო. მაკოთ მე ხა რა ვიცი, რა ფიზაგებს რა, ის პრეზიდენტი ვინც იქნება. რატო ჟოზეს კიდე უნდა ფული? ჟოზეს ხო კონტრაქტი მაგარი მაგას რა იურისტი რა ბიზნესია? რა იურისტი წარმოიდგინე რომ რა კონტრაქტებს აქვს? მგონი აღარ ყავს თვითონ ის თაობა გაუსვა. 120 და რაღაცა მილიონი euро აქვს. კი, კომპენსაცია. შოებული კომპენსაციით არ ხელფასი არ არის საუბარი, კომპენსაცია მარტო. და შენაგენო და რიხევით და რაღაცეა. 1-20 მილიონსაც სიამოვნებით დავამატებინებთ შუა სეზონში. ანუ გონია რომ თქვენთვის უკეთესი იქნება რომ მივიდე. ანუ გონია არა. დარწმუნებული ვარ რომ თითქმის. ცოტა ისე უხეშად გამომივიდა ეხლა თავხედურად, მაგრამ რეალი ბარსას უხდება ეგ. არა, ეგ მაგის აბა ის არის თავხედურად კაცო უცხოეთე რადგინა ის ლაპარაკი. ძალიან გაცხელდება კლასი ეს. მე აქ დავამატებდი რამდენიმე კაცი შემილია ბარსა რეალის თამაში. ენო არაბა კინკლაძე არა თუ გავაგზავნებთ სიას სანტურია ძალიან ბევრია სანტურ არა ბევრია მაგას გეუბნები ძალიან ბევრი იმედ გაწყვეტ მოდი ყველაზე ცხელს და ახალს ვიტყვი რომ ჩემთვის კინკლაძეც არის ხო ითამაშა არა პრემიერლიგა ითამაშა მაგრამ მაინც ლაიური მწყდება იქით ყოფილი კარიერა არის ხა ჩაკვეტაძეს და ეხლა უნდა იყოს გრანდში ჩაკვეტაძეს არ ვახსენებ იმიტომ რომ კიდე თამაშობს ეხლა უნდა იყოს გრანდში რა იზავს ანუ ისი არასწორად მოიქცა ცხოვრება და კარიერა იმ ტრამვები და
გენტში ხო იყო. ხო. მაგათმა და ანუ რა იყო ის ანაირად უკურნელებს და არა დაღუპე. სამად სამჯერ მაქვს წაყვანილი გენტის თამაში ჩაკვეს გამო. შენც ბობას ვიცავარ ევროპაში. მსგავსი მე წავიყვანე, მაგრამ არა თამაში. მსგავსი არასპორტული გუნდი, არაგუნდური ბოდიში. მსგავსი არაგუნდური გუნდი მე არ ვინახავს როგორიც იყო გენტი. და საერთოდ ქართულ სადაც უთამაშე ევროპაში, ეგეთი ცუდი გუნდი, არაგუნდური. კაცი იხეოდა ყველაფერს აკეთებდა, იმიტომ კი არა რომ ქართული. მესამე კითხვას დავსვათ. მიდი გიბძა. დღეს ფეხბურთი ძალიან შეიცვალა ტემპი, მსხვერის როლი, მედიის გავლენა, გულშემატკივრის დამოკიდებულება. მამუკა წებია ფეხბურთს აკვირდები, როგორც გულშემატკივარი, ასევე ანალიტიკოსი. შენი აზრით, რა დაკარგა ფეხბურთმა ამცველების პროცესში და რა შეიძინა, რაც ადრე არ ქონდაო? დაკარგა ხიბლი და რომანტიულობა უფრო, აი რიკელმესნაირი ხალხი გადაშენდა და სამწუხაროდ ვეღარ დაბრუნდებიან და შეიძინა მეტი ტაქტიკურობა. ასწრაფდა უფრო ფეხბურთი, უფრო ჯანიანი გახდა და აი ამ პლუს ამან, ანუ 2014 სოფლიო არის ჩემთვის გზაგამყოფი ასე ვთქვა 14-ის. კოსტა-რიკამ რაც გააკეთა იმ სოფლიოზე. ანუ ეგეთი რაღაცები ადრე ვერ ხდებოდა რა. დის ხარჯზე გააკეთა რა არასანახაობრივი სტილი ჰქონდა. კი გამისწორდა ჩვენნაირი პატარა ქვეყანა რო ინგლისს ტოვებს და იტალიას და ასე შემდეგ. მაგრამ გამისწორდა, მაგრამ საფეხბურთისთვის არ იყო ეგ კარგი რა. თორე საბერძნეთმა რო ევროპის ჩემპიონატი მოიგო, ის სხვა რაღაც იყო რა. საბერძნეთს განტე ფეხბურთი არ უთამაშია ერთად. არა, ერთ რამე იცოდა, გაქცევა კონცერტი საწოდება რა აკეთებდა. თან მაგას სიაუდგას ის არ დაგვაუსტეს 6 წელი, მე-6 წელი იყო, კაცი ამუშავეს ბოლომდე თამაშს ვერ იგებდნენ თავიდან, ზვაო. ხო. პირველი თამაში ისეთები ყავდა. რინო პირველი თამაში. რომელი თამაში? არა, იმის ვერ ერთი 6 თამაში დააგო მე მგონი რა. რომი და გახსნა დახურვა მასპინძელს, ანუ საოცრება იყო რა. და ჩემპიონატში შოქში კი ვიყავი ისეთ შეარველოდებოდი. აი დღეს რო აი პედრისნაირი ფეხბურთელები რო არსებობენ, აი ამ საგიჟეთში რაც ხდება რომ კიდე გავზარდოთ თამაშები და რაღაც და ტრავმა და მაშინ რაც უქნეს პედრეს. ყველა ტურნირი რო თამაშეს. დიდი პატარა ყველა უბანი ფრენა იქ დანიშნა კოპა დელ რის ფოტო რო იყო ბოლოს იმის დროს რო ეს შავ-თეთრი ფერი რო იყო სახეზე და უძინდარი ესე რო იყო რა ეგ არის ლეგენდარული კადრი რატო იგონებთ კოპა მაინც რო აი ეგეთი ხალხი არსებობს ეხლა ამ პირობებში აბა რა ამ ფეხბურთში შენ რო ხარ ყვარას დონის ამ ფეხბურთში როცა ეხლა ამ თამაშზე ხო იცი არა ეს ეძახიან აი ჯორჯ ბესტი ძველი სტილი აი თან ვიძე წაგავდა აი ესე ხო იდგა აქ ხო კაცი ედგა აქ ხო ორი კაცი ედგა აქ კიდე ასვედე რო არ გადაერთ კარგასულიყო და მაინც პენალი აიყიდა. ანუ ეგ არის თან დატყავებული. ეგ ეხა რატკევილია წარმოვიდგინე ხორცი როგორ გაგლეჯილი და თან ახალ მიღებული იყო ეგ ტრავმა. გუშინ წინა დღეს ნუ ეხა სადღაც გასრიალდა პატკარდით ეთყობა ეხა ვარჯიშებზე ხო არ ზოგავენ და არ შეიძლება ოღონდ ეგ. ისე რომელ თამაშზე გასრიალდებოდი? გამახსენე აი ფეხბურთელი რო იყო რომელ თამაშზე? რომელ თამაშზე გასრიალდებოდი? მართლა მაინტერესებს. აი რომელი? მე გეტყვი ჩემსას კი არ გეღადილავე. ჩელსი ბარსელონა ეს ორწყული მიდარე რო იყო. ულტრაფორტზე მიდი მოჯი გასრიალდე ფიგურისტი გამო. აი მე გაკადრე გაბოდი. აბა რა არის გასრიალდებოდი რომელ თამაშზე რა კონტექსტში მეუბნები. გოლი გავიდა და აღნიშნავ. მე გეტყვი ულტრაფორტზე რა უნი რო იტანს. ულტრაფორტზე ყველაზე მაგარი აღნიშნა რაუს რო უტანენ მაშინ გავსრიალდებოდი მე. რუნი რო აღნიშნა ყველაზე მაგარი აღნიშნა ულტრაფორტზე გოლებს რაც მინახავს ვაფშე. მაგატელო რო გაიტანა. ის არ აი ის რო ავიდა ესე რო დადგა და ეს რო ეს არის თვითონაც არ ეძერა ეხლა და რაც არ მომესე ბიჭო მაგატელო რო გაიტანა რუნის სიტის რო გაუტანა აა ბილბაოსაც შეუვდო ტრიბუნა მოხვდა დასავლეთი შე იმასაც გაუტანა მაგ ან აღნიშნა სვამი ბიჭო ეგ იყო რაღაცა ეპიკური მადლობა იმიტომ თვითონ არ ელოდებოდა ტიპი ხელი გოლი იყო სად გასრიალდებოდი ესე იგი რეალთან რეალის გოლი ასა გასრიალდებოდი თავი დამანებოს ვეჟო ხალხო ერთი უნდა აირჩიო ერთი გოლი. მე გავსრიალდებოდი საქართველოს ბრაზილიის ფინალში გავსრიალდებოდი რა მარაკანაზე. რა ვიტყვით მაგას მოცემული. აბა რა გინდა მაშინ აბა ეგ რაც გასულა იქიდან აარჩიეთქო. მე მაგალითად ვიტყვი რა. რაც გასულა? მაშინ რა თქმა უნდა იმისი სორსკერის გოლზე გავსრიალდებოდი. აუ ბაზარი. თან ისი რაც გავსრიალდებოდი, რა ხანდა ჩამოსრიალდებოდი მაგ გოლზე. სტენფორდ ბრიჯი ინიესტას გოლი. ო მაგაზე გასრიალდა ყველა ჩემი დედავატი. მე 200 კაცი ამეცემა და ზემოდან. მე ხო იქვიჯე კაცო. იყო მაგ თამაში იყო. ხო, ეგ რომელი იყო? მანჩესტერი ბაი. ბოლო ტურზე რო გაიტანა. ხო, ჩელსი ბასო. ელი თამაში წვალება რო იყო. 10 კაცი და. მან ეგ გასრიალდა მთელი ევროპა და სოფლიო გასრიალდა. აი მე იცით გავსრიალდებოდი? თან როგორ დაარტყავით? იუ, დავინახ, გაიწიეთ. და სერხი რობერტოს გოლზე ჰქონდა მე იცით გავსრიალდებოდი. იცით იყო რაღაცა არ ვიცი. იცით გავსრიალდებოდი. იცით. მან მოგონ მართლა ნახევარსფეროს ვეგზნობდი ისეთი რაღაც დაიმართა აღნიშნვის დროს. ეხა დეტალებში აღარ ჩავალ, მაგრამ ის დამემართა, პარალელს დამემართა 5 წუთი აი ესე ვიყავი ხმაზე მე. არა, თან მე მართლა არ ელოდები უკვე. მე იცით გავსრიალდებოდი და კედელს შეστომა და რაღაცა და ჰოლანდიასთან გავსრიალდებოდი 2010 წელს.
მოდი შემოსრიალდი. გიორგი აბულაძე, შეგენაცვალეო. შეგენაცვალე. ვისი თამაშიც არ გინახავს, სოცხლად იმათი 11 ეულიო. ვა. სოცხლად არ გინახავს. მალყოლებით რა, იაშილი თქვი ახლა შეიძლება. და ზევცეს ამ იაშილით ვარა თქვი თუ. ჯორკაევი. ზოგაევი. მე აცალე ხა თვითონ უნდა შეადგინოს. მე კაი, უცებ დაიწყე. აი, მე კარაზე ვფიქრობ, მაგით ჩავფიქრე. და იყოს რა გინდა ეხლა რა. არ მინდა იაშილი. არაფერი არ უნდა ფიქრობს, კაი. მოდი იყოს ჩაიწერე. გოიკოეჩია იყოს არგენტინა. გოიგოიჩია ბემინასია. მე იმდენად ესაა გოიგოიჩია. გოიგოიჩია იყოს. გოიგოიჩია ჯაზენ ყავს მე მგონი ანასი. ბიჭო, დაცვაში. აი ბეკენბაუერები. ბანალურა ბეკენბაუერი იყოს. კრუიფი. მური იყოს. ნუ ფლანგებზე. აკლაპე და მე. კარლოს ალბერტო. ის აზილია. მარცხენა მცველზე. აი მან დავიბრიდე მარცხენა მცველზე. მომეხმარეთ. ვითომ რობერტო კარლოსი არ გინახავს. არ ჩვენი დაამატები. მარცელს დავაყენოთ თვლინა. გელა კეტაშვილი. იყოს. დინამო რატო? კიდე ხებიც იყო, რა დინამო მაგარია გუნდი ყავდა მაშინ. ლივერპულის გარღვევა ხო გახსოვს კაი. ხაი ლივერპულთან ეტაშვილი. კიდე? ეტაშვილი იყოს. ჭილა. საყდენ ზონაში გადავიდეთ და მათეოს თამაშიც მახსოვს. ცოტა რთული კითხვა. იყოს ისეთი ხა ისე ხო არ გახსოვს მათეუსი რო აი მისავით რა ქვია ინიესტასავით. მათეუს ჩავთვალე. აცე კაი პანაცია. იყო. არა, ყიფო საყდენად არ ვაკეთე ცოტა აცია. აი, ფანტაზია, აი, ასანეა. ყიფო, კრუიფი, მარადონა, მე ადვილია. მაგი მართალი. პელე ყიფო და და ზიდანი. ერთი დარჩა. ელე მანჩესტერის დუმებში და ვტენე. ცხრიანად გაუშვოთ ვამბასტენი. ავი. ო, არ გინახავს ბიჭო. არა, სად ვნახავდი ვამბასტენს. არ გინახავს. ხო, რა ვიცი, ახლა დამავიდა. 90-დან მოვიდა და. მე მგონია რომ ყველა სანახია, ეგეთი ტიპები რა. დავიწყე და ვამბასტენი, არა. აი ახლა მოვიდა მასწავლებელი ურეკა. რაღაცა ჩამოვარდა. ის ტრამვით რო 2 წელი სკამზე ეჯდა და ხელფას უხდიდა ბერლუსკონი. ეგეთი ამბები მოყოლით ვიცი. ჩემად მაგათმა გაჩნდა მაგდონალდში. ვამბასტენი რიგში და ხო, მაგდონალდში ამსტერდამში და ესენი მანქანის საყიდლად იყო და თან ხო ეხა მასტერდამი რა. ხო და რო დაინახა მივესალმე ყველა ესამე და ჩემი უბნელი არისო რა ტიპი ზახეთ ერთ არ მოიდინა ბიჭო ვამბასტერი ეხა ბალიში კი იყო პერუს და წინო წავედიო და რომ ვინ ჩემი უბნელი არის გაუმარჯოს და მათ ხელი ამისტიაო ესეო და ვინ არის ჟორიკა ის არის ეს არის ვიომელიაო ბიჭო სამდეხანი ეთქობა წამოვიდა დიდი ხანიაო და უცებ რო დამარტყა თავში და გავავარდი ფოტოაპარატს მოსატანად მომოდი წამო ვამბასტერია ბიჭო და მეორე იჯდა და ვამბასტენი არა მაგის ერა ბაცეთე ხოდა იფაშიტა ლონდონში შოულებრი რა ტიპი და ხალხი შოქში და გატარებდნენ და მთელი ამბავი და სურათები მაინც გადაგეღო ბიჭო მეთქი არ გადაუღია აი ეგრე მოქვს რივალდო ეგრე მყავს რივალდო ნანა ზიდანს შეხვდა წველიო კიდე წველის თქვიო წველის უი თავარი წველის დამხმარე წველები საერთოდ დაუფასებლები არიანო და მეკარეები საერთოდ წველი მოდი ჩვენი ქართველი ვინმე დანიშნე იფიანი იყო ახალკაცი ახალკაცი ნო არა მოიჭი მაგარი საინტერესოა ოტო გობეჯიშვილი გაუმარჯოს ყველას PSG-ს მოგება თვლით რომ კვარას ეკუთვნის 100%-ით ნუ ნაკრებისთვის დიდი ძალა არა კვარას უკან მეგონა შავე რა მე რახან ჩვენ გვეკითხება ერთ სიტყვი მე ვიცახი რომ ბაიერთან ვერ მოიგებდნენ მაგას რო ის გოლი არ გაეტანა მე ესემ გოლია და ფინალში ამას რო ეს 11-მეტრიანი არ ეკნა შეიძლება ვერ გაეტანათ არსენალის კვარასხელია სანამ არაერთხელ მოხდა შაშან პარის სენ-ჟერმენი იყო 30 ეულს მიღმა რაღაც ღორის ლიგის ფაზა გზელი ქვემოთ იყო ბაიერნთან წააგეს ატლეტიკოსთან წააგეს არსენალთან წააგეს PSV Eindhoven-თან ითამაშეს ფრე ბოლოტუძე გაათანაბრეს და ჟირონას საცოდავს მოუგეს ბოლოტუძე 1-0 კი ბატონო ანუ ყველამ გადაუარა იგივე გუნდი იყო ბარკოლა დუე და დემბელე იდგა წინ ანუ ერთ სეზონს საუბრობთ ბარკოლა მოასილე რა ეს კვარასხელია რო იყიდეს ნუ გავიგეთ რომ დონარუმამაც მაგარი ბურთებია იყო და ეგორი კაცი იყო ქიტიპი ან კვარამ და დონარუმამ ძალიან გადამწყვეტი მომენტები შექმნეს არა ეს ახლა გადამწყვეტი ტიპია რა ზოგადად ყველგან რა ის დონარუმა ხო ხვდებით იმიტომ გავიხსენებ დორტმუნდთან წაგება ადრეს თამაშობდა რა იმ სეზონში თამაშობდა პირველ წრეში ის ნაპოლის კვარა სანამ მივიდა და ოსტიმენი და დი ლორენცო და სპალეტი იყვნენ 3 წელი არა ვის რაც ფეხებს ჭამდნენ შეიძლება ვიღაცა დავცინოს მაგრამ მისტიკაც არის გაზმაო რა მე მაგისი მჯერა მე ბედისწერის და რაღაცეების იმის გარდა რომ როგორც რაღაცა აურა აქვს ტიპს არის და ღმერთმა დიდი ხანი გააყოლოს ეგ
დიდი ხანი შრომის სიყვარული და ჩვენ გვინდა მოხვედრა იქ. უცხოელსაც რო ექნა დასანახი არის. იგივე იქნებოდა. ანუ თან ფული შესამჩნევი კი არ არის. ძალიან ისეთ მკვირალა ფაქტებია. რამდენი წელი გავიდა ნაპოლიში რო გადავიდა და ტიპა მის მე რა ქნა. სერია საუკეთესო, ჩემპიონთა ლიგის საუკეთესო ახალგაზრდა. ყველაფერი, ბიჭო, იმისი რა ქვია ჩემპიონთა ლიგის საუკეთესო მოთამაშე სეზონის. ლიგის საუკეთესო მოთამაშე. ბომბარდირი იმისი ოქროსბურთში უკვე ეხა ხუთეულში. ეხა ხუთეულში არის. არა ტიპი თავზე დაეცა ყველაფერი და ტიპი კი არ შეიცვალა, უფრო კაი ტიპი გახდა, უფრო გაძლიერდა, უფრო მაგარი გახდა, ძმაო, მენტალურად. და შურთ ვაგისი პირდაპირ ვიძახი, თან გუნდელებსაც შურთ, იმიტომ რომ ვატყობ ფიზიონომიებზე. მაგრამ თან ჭირდებათ და უყვართ რა პახო თუ ისეთი ტიპი არის რა ეხა მე მაგის ჯერა მაურა რაღაცა მაგ ზეიმის დროს რო ისე უსმან ბალონდორო დაიწყეს თქვენი მეთქი დაიხარა ეგ არ იყოს ეგ მისტიკა და ოსიმენთანაც ხო გახსოვს ნიგერიელების შემოსევები რო იყო როგორ არ მინდა ეხლა ყველაზე მეტი ოსიმენთან არა საფრანგეთმა არ უნდა მოიგოს ანუ მოძულე ვარ არ უძულდა არასდროს საფრანგეთზე გაგიხარ კომაგოდი კიდე 2-6 წლამდე ანუ ეხლა არ უნდა მოიგოს ჩარჩნენ ჯგუფში არ უნდა მოიგოს ჯგუფში ერთსაცები მაგრამ ვერ მოიგოს ანუ ბაპემ და ოლისემ რამსოფლი უნდა ჩაატარონ ისეთი და მოიგონ რომ ამან ვერაფერი ვერ ქრას და ეს ლიგა არ ჩათვალონ ამის იმან თუ ტიტული აიღო უკვე თუ აი გესმა რომ მოიგოს კეინი არა ეგ კი ეგ არის ეხლა მოიცა რონალდომ და მესი რომ მოიგოს მოჭველი მაგათ მისცემენ არ მისცემენ სიხარულით მიურბენინებენ იმიტომ რომ მოვლენა იქნება ამასაკში ოქროსბურთი რა მოჭველი მისცემენ გინდა პორტუგალი თუნდა მესი თავზე გვერ უთყავს მარჯვენათი ვერ თამაშობს რა რა ფეხბურთელი ეგ არის მაგაზე ხო კიდევ აი ეს ასწავლი ვიდეოში ვერ ხალხი ლაპარაკობს ბიჭო რა ჯერდი ისე ხანდახან აი ისე ამბობენ ხოლმე ბიჭო აი ბედია თითქოს ის არის რა ქვია კნინობით ფორმაში ამბობენ მაგები წურავენ ეხლა დიმა გადმოვიდესო ყვარაო და ისეთი ფეხია რომ პრემიერ ლიგალი დაუბრუნდა და ერთი კაცი თამაშოს დაჟეიჯდესო ხო ერთი მე მგონი ეგ ამასალა ბანალურად თუ ამბობენ ხოლმე ხო იცი უმართლებთ ძლიერებს ეგ არის ძლიერია და იმიტომ შრომის მოყვარია და ეგ არ იკარგება რა აი ეს საინტერესოა ის აქ მოწერილი სხვა შორის ისევ ბექას კვარა მსოფლიოზე რო არ მონაწილეობს მაგიტო ვერ აიღებს ოქროსბურთსო ამბობენო 2014 წელი გაიხსენეთო ეს არგენტინა ფინალში გავიდა ნოიერის გერმანიამ საერთოდ მოიგო, მაგრამ ოქროსბურთი მაინც რონალდომ აიღო. მაშინ ესენი ინაწილებდნენ პროსტა. ანუ მან ერთ რამეს ვამბობ 2010-შიც მესიმ რომ მოიგო, იქაც ესპანეთი გახდა სოფლიო ჩემპიონი, ინიესტას ჰონდა, ანუ ტრავმა კი ჰქონდა საკლუბოზე, მაგრამ ლა ლიგა მოიგო, სოფლიო მოიგო, სნეიდერმა ლიგა მოიგო და სოფლიოს ფინალი დადო და თანაბომბარდიდი გახდა თუ არა არ მახსოვს. ბევრი გოლი გაიტანა სოფლიოზე. ბევრი გაიტანა. 5-6 შეარდო. და მაინც მისცეს მესის. არა, ანუ აქ ერთ რამეს ვიტყვი, ეხლა მესის და რონალდოს მაშინ იმხელა გავლენა ქონდა ფეხბურთზე და ისეთი სტატისტიკა ქონდათ. თან ითამაშეს სოფლიოზე. ნუ რონალდოს ოქროსბურთი ლიგის მოგება დიდად განაპირობა მაშინ. ანუ ითამაშეს. ლიგა რომ მოიგო. ანუ სოფლიოზე არ ყოფნა და ყოფნა დიდი რამე არის რა. საქართველოს რო გასულა არის ხო, იმიტომ არ მინდოდა აი აწად ყოფილიყო გადაეტანათ ისეთი ჯგუფები არის კურასაო მოგიწევდა და მე-16 ფინალში მაინც გახვიდოდი ჯგუფიდან. და თან ბერგოს გაუტანდი. ხო. არა, ვისაც ეგონა ჩვენ თან ბერგოს რო გაიტანდა, მაგრამ არა, იტყოდნენ რომ აი ნახე რა. ისე ხა ფაქტობრივად ლოგიკა არის ხა შეერასკი მართლა არგენტინამ პორტუგალიამ თუ მოიგო, რავი, ძმაო, ალალაც ვიცენ რა მაგის. აი რა 60 წლის არის ერთის და მეორეზე, უნდა თუ მოიგო მართლა ეკუთვნით ახლა ეგ ისეთი პონტი. თან რა ხა მე არ ვჯერა რომ რომელიმე სოფლიო ჩემპიონატი მოიგოს და მესი და რონალდომ არაფერი არ ქნას. ყველას მადლობა ვიწყითხები გამოგიგზავნეთ, ამოვწურეთ. მოკლედ ჩვენ გვინდა გერმანიის და ჰოლანდიის ჩემპიონობა სოფლიოზე სხვა, ნუ ხორვატია და ის მოიგებს ახლა ურუგვაია ეგეც არ აბოლდება. ელოდები რაღაცა აი კურასაო ვიღაცას მოუგოს და ეგეთ თემებს ამ ჩემპიონატზე ელოდები აი უფრო ველოდები აი ისეთი კოლუმბია და ეგეთი ნაკრებები საშუალო დონის სიმპათიური ნაკრებები ცოტა გონია რომ აი მეოთხე ფინალი არ გამოურეცხავ ნახევარფინალს არ ვიცი ახლა მარაც ხნა მაროკომ ეგეთი მოხდება თუ არა არ ვიცი მოდი ჯერ დაიწყოს ტურნირი ხო რა შევხედე არა მოდის გეუბნები მე მინდა რომ ეგეთ რაღაცები მოხდეს რომ გავერთო რა არა გუფში კორასაო ნიჭია ვიღაცა გონია რომ ვიღაცა გრანდი გავარდება გრანდის გავარდნა არ მინდა რა თან კურასაოსთან დაკარგული ქულების და მინდა რომ იქ ხო სოფლიოს ჩემპიონატი იმიტომ ქვია ნორვეგია თამაშობ ჯგუფში რა ეხლა ნორვეგია დისციპლინები შემსრულებლები ხავს ეხლა რომ მაგ ნაკრებად ჩვენ რო გვეთამაშდნენ და რა ტრანსფორმაციას განიცადა ჩვენთან ჯგუფის მერე. იქ ტაქტიკას შეიცვალა და ჰოლანდი და სორლოტი ხა ორივეს იყენებენ და ანუ გუნდია რა ახალგაზრდები წამოვიდა შრეიდელუპი როგორია ის მაშინ რო ბენფიკაში. ძალიან კარგები არიან. ანუ ბევრი მაგარი ფეხბურთელი ყავს საშუალო დონის კაი ტიპები ყავს რა და სამი ესეთი კი არა მე მგონი საკაიფო ჩემპიონატი იქნება იტალია ძალიან სულ დღეში არის წლებია მაგრამ
გერმანიასაც შეხვდა საფრანგეთსაც და არ გაფარჩაკებულა. ამან გავიდა და 4-0 მოუგო. დედა მიხაც მოუგო. იტალიას ტიპი არ ყავს, ერთი ტიპი არ ყავს. არა, მე ვამბობ რომ არა, ზოგადად გეუბნები, რატომ? წაგებასთან და წაგებაც რა. ანუ ძალიან კაი გუნდი არის ნორვეგია. ეხა იტალია სულ სერიაბეს ნაკრები დააყენო, გაფარჩაკებით შეიძლება არავის და იტალია მოგწეოდა. დასამბო ესეთ მდგომარეობაში, ესპანეთის მაგივრად ეს რო ყოფილიყო იტალია. არა, ესპანეთის მაგივრად იქ გეფიცები ვინც გირა ყოფილიყო, ბევრად უკეთ ხოძე ვიყავით, მაინც ვითამაშეთ. შენ ევროპის ოსნიერა ეს ჯგუფიდან გავიდნენ, ტილოდი რომ უყურებდი მაგას, ანუ რა ევროპაზე აღარ ვამბობ, ყველა ჯგუფი ადვილია და ერთი არის რთული და ჩვენ ვართ იქ. მაინც და მაინც. არა, ეგეც არის ბედი არ გვაქვს. გამოდაჭედებით ესე. ეხა რა მინდა გითხრა რა? აბა მიდი. საათზე მეტიო საუბრობ სხვათა შორის რა და ეხა მინდა გითხრა შენი ნოდარი არის ბედკრული და დაწყევლილი, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ იგებს აქ. ეხლა გვაქვს ეს აუ ეს ახალი მაგიდაა. ეს და გვინდა რომ შენ ახალი არც მე არ ვითამაშია. სულ ახალია ხო ეხა გუშინზე წამოვიღე იმიდან ექსტრემიდან და ესეთი სტილის არ მაქვს. ამ პირველად შეხებ ეს იტალია გერმანია. ეხლა თანახმა ხარ რომ ითამაშო თამასთან და ჩელენჯზე. ეი, ო რა იქნება ეს ამარიც ეგ რაღაცები დაჯავნა გვაქვს ფურცელზე ჩაწერილი იცის ჩვენი და მე წავიყვან რა. ჩვენი ამიგუარი და არა წაყვან არ მინდა რა აზიდვებს აკეთებს. გამოიწე შენ მამუკა. არის რომ შეჭება შემოხდე მამუკა. რასაკე არა მაგას ვაკეთე ფუშ შენი რა გორგოლაჭი მო. აი ეს არ გააკეთო ბიჭო ეს საზის ჩაუსვით რა ზმობას კი ბატონო მოგდავი. კარგი კრისტალ ბეტ ეროვნული ლიგის სოფლიო ჩემპიონატი გერმანია იტალია. იყოს გერმანია იტალია. არა ეგრეა ქუნთები. ოღონ მე წავიღებ ძველი გუნდებით ბეკენბაუერებიც აგიხოთ. კაი დავიწყოთ. საგამშვიდობისა როგორც მოგახსენეთ ბილიბერგ არენადან იწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს აქ რატომღაც მოვიდნენ დღეს გერმანიისა და იტალიის ნაკრები გუნდები. თავარი ცველი ენცო ბიარზოტი. მე ვარ იტალია. ეს იტალია. სწორედ. მინდა პატიჟა სოფლიოზე რა უნდა არ ვიცი მაგრამ მაგას განახავით ხო კიდე ოხემ ლოვი. და მოკლედ დავიწყოთ რა. დღეს ესეთი რეპორტაჟი იქნება წყნარი მშვიდი და არის ჩელენჯი. კრისტალბეტ ეროვნული ლიგის სოფლიო ჩემპიონატის ფინალი. გავიდა 3 2 გავიდა მაყვა. დაგორდა. ვაიმე, კარისმა თულებით მარჯვენა ფლანგიდან შეტევა თეთრები უტევენ გერმანელები ბეკენბაუერი გადაწყვეტა ბურთი მარჯვნივ. არაფერი მომიგია მაგიდის ტენისის იმე ჯერობით ხო, იმიტომ რომ დაცვას ვიხედე ხედელი. ავირი ოხ შენი. ერთია მამუკა ბიჭო. ესეც მიარჩი, ესე წიგილია, მიარჩი. მაიცა ესი არა დიმა. დამალა თამაში. დამალა თამაში, მამუკამ დამალა. აგვენძრა დაცვა სრულა პირველად თამაში მაგ განახლებულ ვერსიას ნოდარის უიღბლო ბარძდება გამოულოცეთ გაშემოვარ არ მეგონა ეხა თუ მომიწევდა ამერულება გადაცე ერთ არა ერთამდე იყო ერთ არა მე არა დავხარდა რა ჩაგოლი არ გავა არ არის არა სადამდეა მიდი არა სადამდეა აქ აიტაბ რა 9-მდე შეჩემათ ერთამდე იყო ნოდარმა მორიგი ჩელენჯი წაგო და ეხა შეასრულებს გადაო ჩაგდე რა ერთამდე შენ გეჩქარება მე არ მეჩქარება რაღაცა არ მეჩქარება ვაუ ერთამდე არ თამაშობდით ეხა ნოდარი არა არ გვითქვამს ერთამდე 1-0 აბა წავიდა იტალია იტალია მარჯვენა ფლანგიდან ეხა ნახე მამუ პაოლო როსი ახალი გამოსულია სიხიდან მე ძველ დროში გადავედი აძინაძი გატანავდა სამწუხაროდ და ორივე შეასრულებს ეხა ჩელენჯს თვითონ წავიდა არა ბოლო ეხა ვინც გაიტანს მოიგო მე კაი ესე რა ნუ მოიგე მოიგე იცოდე გეო მიდი რატი ეს წავიდა მიდი მიაწექი აქეთ მოტევი ეს მოტევი აჰა ჩამოწი აეგრე მიდი დაწყეკა მარცხენა ფლანგიდან ესე ანაირად გამოულოცეთ ბიჭო ხალხი არა ხარ გამოულოცეთ ამ გაჭირვებულს არ ვიცი რაში შეიძლება რომ მოიგოს ერთი ჭამაში მოიგეთ ანგრიმენთან რომ ვიყავით იმიტომ რომ ეგ არის ამისი ცვეცი კარგი რა მისა გაქვს ა შენი ხელით ამოიღე ძმა როგორ აი დავაგდებ და ერთი აიღე რა აიღე ერთი რომელიც გინდა რა გახსენი და შენ თო წაიკითხე განაჩენი გამოუტანე
ციცაკა ტრაკი მოიტა ციცაკა წინაზე ციცაკა მოუწია ამ ჩემისას. ციცაკა წითელი ერთი კვეჩაა არა, ბოლომდე ჩაი და მოგვიჭა. ძრამდე ბუკა, ეხა უთხარით ამას. მომი კაი ხელი გაუშვი. მე მომეც არა, ბოლომდე, მიდი. ოუ ცი უთხარია. აუ ხლეობა არა, მიდი ჭამ. არტა მეორე მინიმუმ ორჯერ ხო? მესამე ხარ ყოფილა. მოგეთ, აი ამ ამაღლებულ ნოთზე დაგემშვიდობებით. ეს აქეთ აინახეთ, აქეთ დიცხედავთ? აქეთ შეიძლება, ჰე? არა, მოხარ მიდი, ხარ. გამოიწერეთ ლაილაის არხი და კრისტალსპორტის არხი, არ თქვი გიქონს. უთხარი ხალხს გამოგვიწერო. მიდი, ნოდა. მიდი. ხო რა ეგ არის ეგ ლაიქი. აი წყალი არ შეიძლება ციცაკაზე, ბიჭო, აბა რა შეიძლება კაი, დაგემშვიდობებით, მოგეთ. რა ქნა სამგაჭე, მართლა რამე გიოს, შემა მოგვეცით რაღაცა და მოგწერეთ. ძალით არ მექნია, ესე ფაქტია რა. სპორტია, აზარტია. აი ეგ არის ფეხბურთი. უკან ტაქტიკა, სწორედ დადგები და მომენტზე იმას ხოდა ვითო და გაუტანე მოუგე. დიდი მადლობა რომ მოხედე ის გულიერება. დიდი მადლობა წარმატებების, ხო? ასევე სასიამოვნო იყო. გამოგვიწერეთ ესეც ჩვენც და ვიყოთ ერთად და გისურვებთ ძალიან მაგარ სოფლიოს ჩემპიონატს, ხალხო. აბა მაგრად. აბა ხედა აბა ხო, კარგად. აუ რა ყალეობა ნოდა როგორ ახარჩი?